მშვიდობის კვირის დასაწყისშივე იტალიის ელჩის რეზიდენციაში პირადად ელჩი ანტონიო ბარტოლი საკმაოდ საინტერესო ღონისძიებას მასპინძლობდა. თემა რიგით მეშვიდე ანგარიშს ეხებოდა ქვეყნის ერთ-ერთი გამორჩეული ინვესტორისა, კომპანია Ferrero, რომლის ბრუნვამ 2016 წელს 12 მილიარდ ევროს გადააჭარბა. 41,000 ადამიანზე მეტი ყავს დასაქმებული. დიახ, ეს Ferrero-ს რიგით მეშვიდე CSR რეპორტი იყო საზოგადოების წინაშე და მეშვიდე ღონისძიებაზე ეს გლობალური კომპანია გამორჩეული წარმომადგენლობით წარსდგა საქართველოს დედაქალაქში. ქართველ სტუმრებთან ერთად დარბაზში იტალიის ელჩს გვერდს უმშვენებდნენ Ferrero იტალიას პრეზიდენტი და ასევე Ferrero International-ის ვიცე-პრეზიდენტი ფრანჩესკო პაოლო ფულჩი. Ferrero-ს წარმაგი მაღალჩინოსანი ელჩის წოდებითაც სარგებლობს, კეთვით დამსახურებულადაც ბატონი ფულჩი წლების განმავლობაში წარმოადგენდა იტალიის რესპუბლიკის ინტერესებს გაეროსა და ნატოში. თავის მისასალმებელ სიტყვაში მან ქართველი კოლეგებიც გაიხსენა, ისევე როგორც მხედველობიდან არ გამორჩენია პირველი შეხვედრა პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილთან. იტალიის ელჩი, რომელიც კომუნიკაბელურობით და ბიზნესისადმი განსაკუთრებული მხარდაჭერით გამოირჩევა, სიტყვას გადასცემს Ferrero-ს კიდევ ერთ მაღალჩინოსანს ალდო უვას, რომელიც კომპანიის CSR-ის პრეზენტაციას რამდენიმე საათით ეწვია ელჩი ფულჩისთან ერთად, ცხადია კომპანიის პირადი ბორტით. Ferrero-ს მთავარი საოპერაციო დირექტორი იყო სწორედ CSR რეპორტის წარმომადგენელი, რომელმაც პრეზენტაციის დიდი ნაწილი სწორედ საქართველოს Ferrero-ს და მათ გამაერთიანებელ მთავარ სიყვარულს თხილის წარმოებას მიუძღვნა. ჩემთვის თემა გამორჩეულია თუნდაც იმით, რომ თხილის წარმოება არის თემა, რითაც საქართველოს ნამდვილად გამორჩეულია და შესაბამისად გამორჩეული ადგილიც უკავია მსოფლიო ბაზარზე. საქართველოში თხილი 50,000-60,000 ჰექტარ მიწაზეა კულტივირებული და მთლიანი მოსავლის ნახევარზე მეტი წარმოებაშია მიცემული. თითოეული ჰექტარიდან მიღებული მოსავალი საშუალოდ 1-დან 1,5 ტონამდე მერყეობს. ჩვენი შეფასებით 1 ჰექტარი მიწიდან მიღებული თხილის წარმოება საქართველოში შესაძლოა გაიზარდოს მაქსიმუმ 2-დან 2,5 ტონამდე. მთლიანობაში თხილი საქართველოს ბაზრის წილის 4%-ს შეადგენს. ცხადია, თხილის წარმოებას ძალიან დიდი პოტენციალი აქვს საქართველოში, თუმცა ჩვენი გათვლებით მისი წილი ბაზარზე მაქსიმუმ გაორმაგდეს, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ადამიანური და ტექნიკური რესურსი შეიძლება გაიზარდოს და ეს ასეც იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი, ანუ მიწა არ იძლევა მეტის საშუალებას, რადგან მოგეხსენებათ, რომ საქართველოს მიწის მოცულობა არ არის ისეთი დიდი, როგორიც თუნდაც თურქეთია, რომელიც ისედაც გახლავთ თხილის კულტივაციის და წარმოების მაგნატი. რაც შეეხება კომპანია Ferrero-ს სამომავლო გეგმებს საქართველოში განვითარებასთან დაკავშირებით, ჩვენ გვინდა რომ შევხვდათ მისაბაძი კულტივაციისა და წარმოების მაგალითი. ამჟამად ჩვენ დაახლოებით 4,000 ჰექტარ მიწაზე მოყავს თხილი, თუმცა გაჩერებას არ ვაპირებთ. თხილის წარმოებით მესამე ადგილს ვიკავებთ, ხოლო მთლიანობაში საქართველოში ნაწარმოებული დაახლოებით 60,000 ტონით. რა გასაკვირია ახლა, რომ იტალიური კომპანია დაინტერესებული იყო ამ მიმართულებით, ჯერ კიდევ 10 წლის წინ და როგორც აღმოჩნდა, უცხოელებზე მიწის გასხვისების აკრძალვასთან დაკავშირებული ჩანაწერი მათთვის გრძელვადიანი გეგმების დასაწყობად პრობლემას არ წარმოადგენს. კომპანია Ferrero-ს მიზანია ხელი შეუწყოს ფერმერებს თხილის კულტივაციაში და გარკვეულწილად მაგალითის იყოს მათთვის. ჩვენ ძირითადად ფოკუსირებულები ვართ არა სასოფლო-სამეურნეო კომპანია ჩამოყალიბებაზე, არამედ კომპანიაზე, რომელიც მაღალხარისხიან პროდუქტს აწარმოებს საუკეთესო და ნარჩევი თხილით. სწორედ იმისთვის არის საჭირო ბევრი გამოცდილი და მოტივირებული ფერმერის საქმეში ჩართულობა, რომ ასეთი ნარჩევი თხილი მივიღოთ. ცხადია, კომპანიის განსავითარებლად და საქართველოს ბაზარზე პოზიციონირების გასაუმჯობესებლად Ferrero არ დაიჭირებს თანხებს ინფრასტრუქტურისთვის, განსაკუთრებით კი თხილის საშრობი და შენახვის ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის. რაც შეეხება საინვესტიციო გარემოს, ცხადია, ჩვენ ვრჩებით ქართულ ბაზარზე და მეტიც საინტერესო სამომავლო გეგმები გვაქვს. შესაბამისად, ისედაც ნათელია, რომ ჩვენ საქართველოს მოგწონს და ვინტერესდებით ამ ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალით. ცვლილება, რომელიც საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო დოკუმენტში განხორციელდება უცხოელებზე სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების გასხვისებასთან დაკავშირებით, არ არის რეტროაქტიული, ანუ არ ეხება არსებულ მიწის საკუთრებას სხვადასხვა უცხოელი მოქალაქეების მიერ. მოდი მოკლედ Ferrero-ზეც გეტყვით.
ქვეყანას და მისი საქმიანი მაყურებელი ნამდვილად უნდა იცნობდეს თავის გმირებს. Ferrero Group უკვე 10 წელიწადია წარმოდგენილია საქართველოში მისი სასოფლო-სამეურნეო კომპანიის Agri Georgia-ს სახით, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოთამაშეა თხილის ადგილობრივ ბაზარზე. ამჟამად Agri Georgia შედგება 5 ფერმისგან. ეს არის 4100 ჰექტარი მიწა, რომელთაგან 3500 უკვე მუშავდება ორის ენერგიისგან, რომლებიც აწარმოებს 1 მილიონ ნერგს წელიწადში და სატეხსაშრობი საწარმოსგან. Agri Georgia-ს გრძელვადიანი ხედვა ასახულია მდგრადი განვითარების რამდენიმე აქტივობაში, რომლებიც მორგებულია სექტორის ადგილობრივ მოთხოვნებსა და საჭიროებებზე. ამ აქტივობათა შორის შეგვიძლია დავასახელოთ იგივე Ferrero-ს ინვესტიციები თქვათ მწვანე ეკონომიკაში, პროექტის გაყიანება თხილის პლანტაციებით, განხორციელებით მთელ დასავლეთ საქართველოში. სატრეინინგო პროგრამა USAID-თან თანამშრომლობით, რომელიც მოიცავს 3000 ფერმერს, დახმარება ადგილობრივი სკოლების, ბავშვთა სახლების, ეკლესიებისთვის, კონტრიბუცია საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის ფონდში, კერძო სექტორის ინვესტიციების სტიმულირება, თხილის მოსავლის აღების შემდგომი ინფრასტრუქტურის განვითარებაში, სატეხსაშრობისთვის და შენახვის საგრანტო პროგრამით. თანამედროვე წარმოების დანერგვა Tarkni Solution პროგრამის მეშვეობით და ეს ნამდვილად არ გახლავთ სრული ჩამონათვალი. ღირებულებების გაზიარება ღირებულებების შესაქმნელად. ეს გახლავთ ჩვენი დევიზი. ჩვენ საქართველოში 3500 ჰექტარის ფართობის თხილის პლანტაციით ვართ წარმოდგენილი, ხოლო საერთო ჯამში ჩვენი პროდუქცია 170 ქვეყანაში გადის ექსპორტზე. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტი ჩვენი ჯგუფის საქმიანობის არის ის, რომ Ferrero განვითარებას არ წყვეტს. ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩვენი ბრუნვა თითქმის გაორმაგდა და 10,3 მილიარდი ევრო შეადგინა 2017 წელს. მე ვამაყობ, რომ Ferrero სოციალური პასუხისმგებლობით გამოირჩევა და საქართველოში ახორციელებს არაერთ აქტივობას ამ მიმართულებით. მრავალწლიანი გამოცდილება და ინდუსტრია, რომელიც სათავეს 1946 წლიდან იღებს, როგორ აფასებს იტალიური ბრენდის საკუთარ ბიზნეს საქმიანობას და როგორია თავად კომპანიის შეფასება იტალიის ელჩის მხრიდან. დამერწმუნეთ, რომ Ferrero კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ერთ-ერთი წარმატებული და ნათელი მაგალითია. ეს კომპანია ახერხებს, რომ იყოს ლოკალური და ამავდროულად გლობალურიც. ამავე დროს Ferrero-ს ხელეწიფება მაქსიმალურად იზრუნოს იმ ტერიტორიასა და ადამიანებზე, რომლებსაც მისი საქმიანობა მოიცავს ამა თუ იმ ქვეყანაში. აღარაფერს ვიტყვი იმ მრავალრიცხოვან პროექტებზე, რომლებიც ამ კომპანიამ საქართველოში განახორციელა წლების განმავლობაში. Ferrero უნდა იყოს ქართულ ბაზარზე, რადგან მისი წვლილი თუნდაც საქართველოს ეკონომიკურ ზრდაში ძალიან დიდია. იცით რომელ კომპანიას დაუთმევ ამის მთელი ჩემი პროლოგი? Ferrero-ს, რომელიც ჩემი აზრით ზედმეტად მორიდებულად, თუმცა საკმაოდ საქმიანად არის წარმოდგენილი საქართველოში. გაინტერესებთ, ვისთან ერთად და ვისი დახმარებით გვიჭირავს მსოფლიო ბაზარზე სამეულში ადგილი და ეს ყველაფერი არის თურქეთის და იტალიის შემდეგ. Ferrero მსოფლიო ბაზრის ერთ-ერთი ლიდერია საკონდიტრო სექტორში და მესამე ჯგუფია მსოფლიოში შოკოლადის საკონდიტრო ნაწარმის ბაზარზე. ამჟამად Ferrero-ს ჯგუფი წარმოდგენილი არის 41000 თანამშრომლით 53 ქვეყანაში. მას მსოფლიოში 23 საწარმო აქვს, რომელთაგან 3 მიკელე Ferrero სამეწარმეო პროექტის ნაწილია იგივე აფრიკასა და აზიაში. გარდა ამისა, 2015 წლის დასაწყისში ჯგუფმა შექმნა Ferrero-ს თხილის კომპანია, რომელიც აერთიანებს 6 სასოფლო-სამეურნეო კომპანიას და 8 საწარმოს. Nutella, Ferrero Rocher, Raffaello, Tic Tac, Kinderi ეს ბრენდები და ეს შემონათვალი სულ Ferrero-ს პროდუქტებია, რომლებსაც მოხმარებელი ზედმეტად კარგად იცნობს, ჩემ შემთხვევაში განსაკუთრებით ჩემი შვილები, დაწუნებული ვარ თქვენ შემთხვევაშიც იგივე ხდება და ძალიან უყვარს მოხმარებელს და რომლებიც იყიდება მსოფლიოს 170 ქვეყანაზე მეტ სადისტრიბუციო წერტილებში. ეს პროდუქტები გახდა კოლექტიური მეხსიერებისა და ტრადიციის ნაწილი, როგორც თავად კომპანიის ვებგვერდი უწყება მრავალ ქვეყანაში მრავალი თაობისთვის და ხშირად კულტურულ კერპადაც კი ითვლება. მოკლედ ეს კომპანია მეგობრებო საქართველოშია წარმოდგენილი და საკმაოდ დიდი ინტერესები აქვს. ამ ინტერესების წყალობით საქართველო უკვე გადაიქცა მსოფლიო ეკონომიკის ერთ-ერთი მიმართულების გლობალურ მოთამაშედ. ჩვენი პატარა საქართველო იგით მესამეა მსოფლიოს წარმოებლებს შორის და ამ პოზიციას გაფრთხილება, გაძლიერება და გამაგრება სჭირდება, რადგან ეს არის რეალური ეკონომიკა და რეალური შემოსავლები.
მე ვახსენე ჩვენი საუბრის დასაწყისში იტალიის რესპუბლიკის ელჩის ანტონიო ბარტოლის უნიკალურ როლზე. არა მხოლოდ ამ CSR რეპორტთან დაკავშირებით, არამედ მთლიანად. როგორც ერთ-ერთი გამორჩეული პირადად ჩემთვის ბიზნესის ადვოკატი და დამცველი. გარდა ამისა, ელჩი ბარტოლი სრულად უნიკალური კომუნიკაბილურობით გამოირჩევა, მაგრამ ეს ეთყობა არ იყო. ჩემს გამორჩეულ პარტნიორს, მეგობარს და რა ვიცი კიდე ბევრ ამას ელენე ჩომახიძეს, რომელმაც არ დაყაბულდა მხოლოდ ბარტოლის ინტერვიუს და მასთან ერთად კიდევ ორი ელჩი მოიწვია დღევანდელ საქმის კურსში, აი რასთან დაკავშირებით ისაუბრებენ ამის ამბასადორიალზე მოსული დიპლომატები საქმის კურსში. მოდი ვნახოთ დღევანდელი საქმის კურსის ანონსი. 22 ივნისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ. გიორგი ჩიტაძე ეკონომიკის სამინისტროს სავაჭრო მოლაპარაკებების და DCFTA-ის იმპლემენტაციის კოორდინაციის სამმართველოს უფროსი. რიკა ქარტავა პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი ფია ლომინაძეს თბილისი გარდენის მარკეტინგის დირექტორს მასმინძლობს. მაია სიდამონიცის პროფეტ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი სტუმარი გიორგი ჩოგოვაძე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი იქნება. მოსტუმრება ლაშა ინაურის ოფის მეურნეობის სამინისტროს ევროკავშირთან ინტეგრაციის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. მადლობა ყველას, რომ კიდევ ერთხელ გაგვახსენეს რა იქნება მთელი შემდეგი 3 საათის განმავლობაში საქმიან დილაში, თუმცა მთელი ჩემი შესავალი ელჩი ბარტოლთან და მის ორ კოლეგასთან ამბასადორიალთან საქმის კურსში ეხებოდა რა თქმა უნდა დღევანდელ 3 საათიან გამოშვებას, რომელსაც დეკაბაციკაძე გაუძღვება, თუმცა ეს უნიკალური ამბასადორიალი შეკრება თავის ირგვლივ ელენე ჩომახიძე. მოდი ნახოთ რა იქნება დღეს 3 საათზე საქმის კურსში. სამი ქვეყნის დიპლომატის შეფასებები საქართველოს ეკონომიკური განვითარების სავაჭრო პოტენციალის და სამართლებრივი გარემოს შესახებ. იტალიის, საფრანგეთის და თურქეთის ელჩები საქმის კურსში. საჯარო რეესტრი მიწის რეგისტრაციის სახელმწიფო რეფორმის მეორე ეტაპს იწყებს. როგორ მიმდინარეობს რეფორმა, რას ნიშნავს მისი მეორე ეტაპი, სისტემური რეგისტრაციები, რა მოლოდინები აქვს სახელმწიფოს და რა სარგებელს მოუტანს რეფორმა მოქალაქეებს. დეტალები საქმის კურსში. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხდებით ზუსტად 3-ზე TV პირველზე. რეალური ეკონომიკა, რეალური ამბები, საკმაოდ საინტერესოა მათ შორის ის დინამიკა, რომელიც ბოლო პერიოდში აშკარად პოზიტივით ხასიათდება. ამაზე სხვათა შორის ჩვენთან ეთერში გიორგი თაბუაშვილმაც ისაუბრა, საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილემ, რომელიც ლარით ფასდადებასთან დაკავშირებით საკმაოდ საინტერესო კომენტარები აკეთა საქმიანი დილის სტუდიის პირდაპირ ეთერში, თუმცა ჩვენ ასევე შევეხეთ გადმორიცხვებს და ძალიან საინტერესო დინამიკა ზოგადად რემიტენსებთან დაკავშირებით. ანა ლაპიაშვილს მივესალმები, ანა დილამშვიდობის. რას მოუყარეთ თავი? მე არ ვთვლი მაინდა-მაინც რომ ეს ამბავი რეალური ეკონომიკის განსაკუთრებული ნაწილია, მაგრამ გისმენთ. როცა ფერეროზე ვსაუბრობდით, იმედი მაქვს, რომ ეს იქნება ჩვენი ეკონომიკისათვის განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი შესაძლებლობა. თუმცა უნდა განვიხილოთ ფულად იგზავნილებიც, რომელსაც ჩვენ არ აღიარებ, რომ რეალურად ეკონომიკის რამე ნაწილს წარმოადგენს, მაგრამ ფაქტია, რომ საქართველოს ბიუჯეტის ხელა მოცულობისათვის ეს ფაქტიც ბევრ რამეზე ახდენს გავლენას. საქსტატის მონაცემებს განვიხილოთ, ბოლო რამდენიმე დღე არის და პრინციპში ემიგრანტების მიერ გადმორიცხული თანხები, რომელიც ერთად მათი გასამჭრელოა, არის თავარი მიმართულება, რომელთან დაკავშირებითაც ახლა მოგვიწევს საუბარი. მაისში საქართველოში ჯამში 115,400,000 დოლარი არის გადმორიცხული, რაც
დაახლოებით არის 280 მილიონ 100.000 ლარის ფულადი გზავნილები და ეს 24.2% პუნქტით მეტია ვიდრე 2016 წლის მაისის ანალოგიური მაჩვენებელი. ყველაზე მეტი ფულადი გზავნილი საქართველოში ტრადიციულად რუსეთიდან შემოდის. მაისში სწორედ რუსეთიდან გადმორიცხულმა ფულადმა გზავნილებმა დაიკავა პირველი ადგილი რეიტინგულად რომ განსაზღვროს და ჯამში შეადგინა 37 მილიონ 800.000 დოლარი, რაც მთლიანი მოცულობის 33.4%-ია. 12 მილიონ 100.000 შემოვიდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან და მისი წილი მთლიან მოცულობაში არის 10.6%. ასევე უნდა ვთქვათ, რომ საბერძნეთიდან შემოსული თანხის მთლიანი წილი არის 11.6% და ჯამში შეადგინა ამ შემთხვევაში უკვე 11 მილიონ 700.000 დოლარი სწორედ საბერძნეთიდან გაკეთებულმა გადმორიცხვებმა. საინტერესო ამბავია აქ ის, რომ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ და განსაკუთრებით ეს იცოდეს ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა, რომელ სისტემებს იყენებენ ქართველები ფულადი ტრანზაქციებისთვის. ესეც Forbes-ის მასალების მიხედვით, ოღონდ ეს ის შემთხვევა არის, რომ ეს ყველაფერი დაჯამებული არის მათ შორის თანხებითაც. განსხვავებით Forbes ბენკერისგან, სადაც თქვენ ნახავთ აუცილებლად 2016 წლის ყველაზე წარმატებულ ბანკებს, ის შემონათვალე, რომელიც ჩემგან ამ შემთხვევაში არის ხელმარცხნივ, ნამდვილად არ არის რეიტინგის ნაწილი, რეიტინგები აქ არის, აუცილებლად შეიძინეთ და ნახავთ მასაც, მაგრამ Forbes-ის მიხედვით მასალები ასე გამოიყურება. Zolotaya Korona 28.4 მილიონი, ეს არის მთლიანი მოცულობის 24.5%, Western Union 20.8 მილიონი დოლარი, ეს მთლიანი მოცულობის 18% შეადგენს დაახლოებით, Unistream წარმოდგენილია 14 მილიონი დოლარით და მისი საერთო წილი გადარიცხვებში 12.3% შეადგენს, Intel Express-ის წილი 10.1%, კონტაქტის 5.1 დოლარის გადმორიცხვები უზრუნველყო, მისი წილი 4.4%-ია, MoneyGram 14.5 მილიონი, მთლიანი მოცულობის 12.6%, Aneliki ბაზრის 1.5% უკავია, RIA-ს თითქმის 12%, რადგან უზრუნველყო 13.7 მილიონი დოლარის გადმორიცხვა, Ricogramი 2%-იან წილს დაჯერდა 2 მილიონი დოლარის გადმორიცხვებით, Sigu 254.300 დოლარი, აქ მოცულობა მცირეა 0.2% და ლიდერი 2.6 მილიონი დოლარით, მისი ბაზრის წილი შეადგენს 2.3%. ძირითადად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქვეყნების მიხედვით საიდან ყველაზე მეტი თანხა ირიცხება, სწორედ ის საშუალებები ლიდერობენ, აი მაგალითად როგორც არის Zolotaya Korona და თუნდაც იგივე იტალიის RIA და შესაბამისად იყენებენ ამ გადმორიცხვებიდან გამომდინარე მომხმარებლები მას. თუმცა დილის შემდეგი თემა, რაც ამ ჩამონათვალს აკავშირებს, მხოლოდ Wall Street-ი შეიძლება იყოს, მაგრამ ისიც არაფერ კავშირში არის. წინა ეთერებში ქართველების წარმატება აღვნიშნეთ კანის ფესტივალზე, ამჯერად ერთდროულად 3 Grand Prix მფლობელი უშიშარი გოგონა უნდა გავიხსენოთ ამერიკული თოვლიანი ზამთრიდან და ჩვენი ეთერებიდანაც სხვათა შორის. სარეკლამო კომპანია მეკანმა განახორციელა ეს პროექტი გლასის, პიარის და აუთდორის კატეგორიებში გამარჯვებაც მოიპოვა შესაბამისად. ჟიურის სამივე მიმართულების პრეტენდენტები იყვნენ ვენდი კლარკი, კერენ ვან ბერგერი და ბრაუნო ბერტელი. აღთვალებულები არიან, რაც სწრაფად მოიპოვა ძალიან მარტივმა ნამუშევარმა მსოფლიოზე გავლენა. უშიშარი გოგონას ქანდაკება მანჰეტენზე Wall Street-ზე ჯერ კიდევ 2017 წლის 8 მარტს დაიდგა. State Street Global Advisors წარმომადგენლებმა ამ ინიციატივით ფინანსურ კორპორაციებში გენდერული მრავალფეროვნების არარსებობა გააპროტესტეს. ქანდაკება შტატების მთავარ ფინანსურ ცენტრში 2018 წლის თებერვლამდე დარჩება და ტურისტულ ცენტრადაც კი იქცა მთელი ამ დროის განმავლობაში, რაც ეს გოგონა გამოჩნდა Wall Street-ზე. დარწმუნებულია, რომ ბევრს დაგაინტერესებთ აქ მოხვედრის შემთხვევაში, ასევე მისი ნახვა, რომელიც გააფთრებულ ხარს არის წინააღმდეგარი. მოკლედ, კრეატიულმა იდეამ, რომელიც მიიპყრო ჩვენი ყურადღება და მსოფლიოს ძალიან ბევრი ტურისტის ყურადღება, მიიპყრო ასევე კანის ფესტივალის ყურადღება და 3 Grand Prix ერთდროულად მოიპოვა. აი ასეთი საინტერესო ამბები გვაქვს დღევანდელი დღისათვის და კიდევ რით არის გამორჩეული 22 ივნისი, ამას უკვე კალენდრის სკოლაში შევიდროთ.
1941 წლის 22 ივნისს გერმანია თავს დაესხა საბჭოთა კავშირს. შეტევა 3 საათსა და 30 წუთზე ომის გამოუცხადებლად დაიწყო. სტალინმა გასცა ბრძანება, რომ საჰაერო, საზღვაო, სატანკო თუ სახმელეთო საჯარისო ნაწილებს არ დაერღვიათ სახელმწიფო საზღვარი. მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა ქვეყნის ქალაქებს მტრის ავიაცია ბომბავდა, საკავშირო დეპეშათა სააგენტო და რადიო მოსავლის აღების კამპანიის მიმდინარეობას გადასცემდა. ეს ხდებოდა 22 ივნისის დილის 10 საათსა და 30 წუთამდე. ვიდრე რიბენტროპმა მოლოტოვს არ გადასცა ომის გამოცხადების ნოტა. სწორედ ამის შემდეგ შეიტყო მსოფლიომ და მათ შორის საბჭოთა კავშირის მოქალაქეებმა, რომ გერმანია თავს დაესხა საბჭოთა კავშირს. 1633 წლის 22 ივნისს წმინდა მინერვას დომინიკანურ ტაძარში სწავლულმა გალილეო გალილეიმ საჯაროდ უარყო საკუთარი მეცნიერული მოსაზრებები. სხვათა შორის იმავე ადგილას ჯორდანო ბრუნეს ინკვიზიციამ სასიკვდილო განაჩენი გამოუცხადა. გალილეი იზიარებდა პოლონელი მეცნიერის ნიკოლო კოპერნიკის თეორიას, რომლის მიხედვით სამყაროს ცენტრი მზე იყო და მის გარშემო ბრუნავდნენ პლანეტები. გალილეომ ნებართვა მიიღო ეკლესიიდან, რომ გაეგრძელებინა კოპერნიკის იდეების კვლევა. 1630 წელს გალილეომ დაწერა ნაშრომი დიალოგი მოქცევებისა და მიქცევების შესახებ, სადაც სამი მოსაუბრის კამათში გადმოცემულია კოპერნიკისა და პტოლემეს სისტემები. ბიზნესი ახლებების დროც მოვიდა ტელეპირულის მოყურებლებისათვის და რა თქმა უნდა ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰელეთის და თბილისის მსმენელებისათვის და ვიწყებთ შემდეგი ამბით. საქართველოს მაისში ექსპორტზე 200 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია გაიტანა. აქაც აქტატის ინფორმაციებია და სწორედ მათზე დაყრდნობით ირკვევა, რომ ელექტროენერგიის ექსპორტიდან მიღებული შემოსავალი იყო 6,750,000 დოლარი. უმსხვილესი საექსპორტო ბაზარი კი თურქეთია, სადაც 84 მილიონი კილოვატ-საათი გავიდა. შემდეგ პოზიციას იკავებს რუსეთი 63,290,000-ით, სომხეთი 51,560,000-ით და აზერბაიჯანი 1,80,000-ით. ამავე დროს ქვეყანამ 4,176,000 კილოვატ-საათი ტრანზიტით აზერბაიჯანიდან თურქეთშიც გაატარა. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ 5 თვის მონაცემებით ელექტროენერგიის ექსპორტი 201 მილიონი კილოვატ-საათია, იმპორტი კი 887,300,000. ზედამხედველობის საქალაქო სამსახურმა 2017 წლის 10 სამშენებლო კომპანიას ჯარიმა გამოუწერა უსაფრთხოების წესების დარღვევის გამო. ამის შესახებ ინფორმაცია თავად ზედამხედველობის საქალაქო სამსახურმა გაავრცელა. მათივე ინფორმაციით უსაფრთხოების წესების დარღვევის შემთხვევაში ჯარიმა 3,000 ლარიანია. ზედამხედველობის საქალაქო სამსახურმა 2017 წელს ჯამში 10 კომპანია დააჯარიმა სწორედ უსაფრთხოების წესების გამო და კომპანიებს დაევალათ, რომ დაიცვან უსაფრთხოების წესები და ამის მონიტორინგს თავად საქალაქო სამსახური ახორციელებს. მათივე ინფორმაციით დაჯარიმების შემდეგ დარღვევის განმეორების შემთხვევაში ჯარიმის ოდენობა გასამაგდება. საჰაერო ტაქსს ავიატორზე მოთხოვნა ძირითადად 3 მიმართულებით ფიქსირდება, ესენია ბათუმი, მესტია და ერევანი. აჭარა ჯგუფის ინფორმაციით ერევანის მიმართულებით ფრენების დამკვეთები 100%-ით ბიზნესის წარმომადგენლები არიან და ამ კუთხით საკმაოდ დიდი მოთხოვნაა. რაც შეეხება ბათუმს, დაკვეთების ნახევარი აქაც ბიზნეს სექტორზე მოდის, ნახევარი კი ტურისტებზე. მესტიის მიმართულებით საჰაერო ტაქსი 100%-ით ტურისტულ დაკვეთაზე მუშაობს. ბაქო-თბილისის ყარსის სარკინიგზო ხაზი ექსპლუატაციისათვის აგვისტოში იქნება მზად, ამის შესახებ თურქეთის კომუნიკაციის მინისტრმა განაცხადა. ინფორმაციას კი აზერბაიჯანული ტრენდი თურქულ მედიაზე დაყრდნობით ავრცელებს. არსლანმა აღნიშნა, რომ სარკინიგზო გზის თურქული მონაკვეთი ფაქტობრივად დასრულებულია. მისივე თქმით, პრობლემას ქმნის ის გარემოება, რომ სარკინიგზო ხაზის ქართულ მონაკვეთზე მეწყერი ჩამოწვა. საქმის კურსი კომპანიამ არაბთა კარწახსაც დაუკავშირდა, სადაც მეწყერის ჩამოწოლა ქართულ მონაკვეთზე არ დაადასტურეს. დანერგე-მომავლის ფარგლებში 2020 წლისათვის 100 მილიონი ლარის ღირებულების პროდუქციას მივიღებთ. ამის შესახებ სახელმწიფო პროექტ დანერგე-მომავლის ხელმძღვანელი აღნიშნავს. ლევანდოლიძის თქმით, პროექტის ფარგლებში გაშენებული კულტურების უმეტესობა ნაყოფს 5-6 წლის შემდეგ გამოიღებს და სწორედ 2020 წლისათვის პირველი სრულყოფილი მოსავალი იქნება. ამ დროისთვის პროექტის ფარგლებში 17 მილიონი ლარია დახარჯული.
დედოფლის წყაროში ქარსაფარი ზოლი გაშენდა აქცია გაუდაბნოების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით და მდგრადი მიწათსარგებლობის პრაქტიკის დანერგვა სასოფლო ტერიტორიებზე პროექტის ფარგლებში განხორციელდა. გარემოს დაცვის სამინისტროს ინფორმაციით პირველ ეტაპზე დეგრადირებულ 25 კილომეტრიან მონაკვეთზე 100 ძირი ხე დაერგო. პროექტი კავკასიის გარემოს დაცვითი რეგიონული ცენტრის, გარემოს გლობალური ფონდის და გარემოს დაცვითი პროგრამის მხარდაჭერით ხორციელდება. წყალი მარგებელმა კი ნატურალური წვენების წარმოებისთვის ხეხილის ბაღები გააშენა. კომპანიის დამფუძნებლის ავთოს ვიმონიშვილის განცხადებით, ბაღი 50 ჰექტარზე იქნება და 10 წლიანი გეგმის მიხედვით საკუთრებაში არსებული 500 ჰექტარი მიწა სრულად უნდა აითვისონ. ამავე დროს კომპანია ხილს გლეხებისგანაც ჩაიბარებს. ბიზნესმენი კი აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე საკმარისი მიწები აქვს, თუმცა 64 წელიწადში განვითარების პარალელურად დამატებითი მიწის შესყიდვაც დასჭირდებათ. უცხოელებზე მიწის მიყიდვის აკრძალვა დღეს ჩვენ და ჩვენს პარტნიორებს ხელს არ გვიშლის, თუმცა ახალი პარტნიორების მოძიებისათვის პრობლემა შეგვიქმნის, ამბობს ბიზნესმენი და იმედოვნებს, რომ სამომავლოდ მთავრობა ვალდებულებების სანაცვლოდ გამონაკლისს დაუშვებს მიწის გასხვისებაზე. ალტერნატივად კი მხოლოდ 50 წლიანი იჯარა ესახება, რადგან ხეხილის ბაღების გაშენება გრძელვადიანი პროცესია. გაიარე გამოცდამდე ჯეოსელის შეფასების და გამოცდების ეროვნულ ცენტრთან ერთად აბიტურიენტებს იმიტირებული გამოცდის გავლას თავაზობს. რამდენიმე თვის წინ კომპანია ჯეოსელის ინიციატივით დაიწყო სტუდენტური პროექტი ვიცი, რომლის უმთავრესი მიზანი სწორედ სწავლის დონის გაუმჯობესება, სტუდენტების წახალისება და მათი მოტივირება იყო. პროექტი ეტაპობრივად მნიშვნელოვან სიახლეებს თავაზობს. სტუდენტებს ამჯერად 21 ივნისიდან ერთიანი ეროვნული გამოცდების დაწყებამდე ვიცი აბიტურიენტებს ზოგადი უნარების იმიტირებული გამოცდის გავლას თავაზობს. მონაწილეობის მიღება კი ნებისმიერ აბიტურიენტს შეუძლია, ვინც დარეგისტრირებულია ვიციში და არის ჯეოსელის აბონენტი შესაბამისად. უკვე რამდენიმე თვეა საქართველოს 11 უმაღლეს სასწავლებელში ჯეოსელი სთავაზობს სტუდენტურ პროექტს ვიცი. ეს არის აპლიკაცია, რომელიც შეუძლია ჩამოთვლონ ჩვენმა აბონენტებმა და მისი მეშვეობით სტუდენტებს შეუძლიათ აკონტროლონ თავიანთი კულები და ასევე შეადარონ სხვა სტუდენტების კულები. ამ პროექტის მეშვეობით სტუდენტებს ეძებათ საშუალება მიიღონ უფასო ინტერნეტი. პირველ რიგში ძალიან საინტერესო ინიციატივა, ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით აბიტურიენტებისთვის. მოგეხსენებათ, რამდენიმე დღეში იწყება ციებ-ცხელება ზოგადი უნარების გამოცდების გამოცდა, რომელსაც აბარებს ყველა აბიტურიენტი და ბუნებრივია მღელვარება არსებობს აბიტურიენტებს შორის, მათ მიეცათ უნიკალური შანსი გაიარონ რეპეტიცია, ანუ სრულად იმიტირებულია საგამოცდო პროცესი, რაც მათ დახვდებათ უკვე საგამოცდო ცენტრებში და აქვთ შესაძლებლობა სრულად უსასყიდლოდ გენერალური რეპეტიცია გაიარონ სწორედ გამოცდებამდე. ასე რომ მე ძალიან მიხარია, რომ ბევრმა აბიტურიენტმა ისარგებლა ამ შეთავაზებით და ძალიან მიხარია, რომ ჯეოსელს გაუჩნდა ესეთი სურვილი ჩვენს აბიტურიენტებს გამოცდების წინ დაეხმაროს. აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკმა რესტრუქტურიზაციის პირობების შეცვალა. ბანკი გეგმავს დამატებითი საამორტიზაციო თანხების გადახდას სახელმწიფო ობლიგაციებს, რასაც მისი ვალის ნაცვლად კრედიტორებს შესთავაზებენ. მაისში წარდგენილი გეგმის თანახმად 3 მილიარდ 300 მილიონის ვალის რესტრუქტურიზაცია უნდა მოხდეს, ვალის ნაწილი კი ჩამოიწერება, ნაწილი სახელმწიფო ბონდებით ჩანაცვლდება. კრედიტორთა ნაწილის შეთავაზებით და აზერბაიჯანის ფინანსთა სამინისტროს თანხმობით ბანკმა ახალი ობლიგაციების დაფარვის პირობებში ცვლილებები შეიტანა. ბონდები, რომელთა დაფარვის ვადა 2032 წლამდეა, ბანკი თანაბარი მოცულობით ნაცვლად 2 წლისა 3 წელში დაფარავს. რესტრუქტურიზაციის მონაწილეებს ბანკი ვალის დაფარვის რამდენიმე წინადადებასაც შესთავაზებს. კრედიტორებმა 11 დღის ვადაში უნდა ამოერჩიონ მათთვის მისაღები პირობა და კენჭის საერთო გეგმას უყარონ. ბანკის ცნობითვე ვალის დაფარვის პროცენტები 2017 წლის 1 სექტემბრის მდგომარეობით იქნება დათვლილი და არა ადრე შემოთავაზებული 13 ივლისის.
და დრო არის უკვე გავაცნოთ დღევანდელ დღის წესრიგსაც. მთავრობის ხდომა დღეს დაანონსებული 10 საათზე. საკმაოდ მოცულობით იქნება ის პაკეტი, რომელსაც დღეს მინისტრთა კაბინეტის წევრები განიხილავენ და რა თქმა უნდა, ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით და ყველა იმ მთავარ თემაზე, რომელიც მედიას აინტერესებს და რომელთან დაკავშირებითაც პრინციპში შევძლებთ, რომ კომენტარი მოვიპოვოთ მინისტრთა კაბინეტის წევრებისგან, აუცილებლად იქნებით საქმის კურსში. ასევე 10 საათზე სასტუმრო თბილისი მერიოჩი საპარტნიორო ფონდს და საქართველოს დამოუკიდებელ შემფასებელთა საზოგადოების ორგანიზებით სამეცნიერო პრაქტიკული საერთაშორისო საშემფასებლო ორდღიანი კონფერენცია დაგეგმილი სახელწოდებით შეფასების საერთაშორისო პრაქტიკა. 11 საათზე კი თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს და საინვესტიციო კომპანია IG Capital Invest შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდება. 13 საათზე ისევ მთავრობის ადმინისტრაცია ყურადღების ცენტრში და ამ შემთხვევაში სოლიდარობის ფონდსა და კომპანია ავერსი რაციონალს შორის გეგმება ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის ხელმოწერა. აი ასეთი ამბები გვაქვს და ეს ყველაფერი არ იქნება, რასთან დაკავშირებითაც დღევანდელ ჩვენს ეთერებში ვისაუბრებთ. საქმის კურსში ჩაგაყენებთ ბექა ბაციკაძე მნიშვნელოვანი სიახლეების და ახალი ამბების და რა თქმა უნდა დაანონსებული ამბასადორიალი ელენე ჩომახიძესთან, რომელმაც რამდენიმე ელჩს ერთდროულად უმასპინძლა. აი რაც შემოგთავაზებს გიორგი უკვე როგორ იქნება ვალობის კურსი, ამას სულ რამდენიმე წამში გავიგებთ. ჩემთვის მნიშვნელოვანი და ანგარიშგასაწევი ადამიანები, რომელთა აზრს ძალიან ხშირად ვკითხულობ, მიუთვი რომ რაც შეიძლება მეტად კრიტიკული პოზიციები დაფიქსირდეს საქმიანი დილის ფორმატთან და შინაარსთან დაკავშირებით. ოც მეუბნებიან რომ გამორჩეულად სავსეა სხვადასხვა ინფორმაციებით და მათ მოსწონთ რომ იღებენ ესეთ უამრავ ინფორმაციას სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით. ჩვენც ვეცდებით რომ მაქსიმალურად მრავალფეროვანი იყოს ეს ამბავი, თუმცა ალბათ ფონიც ჩემს უკან ადასტურებს იმ ამბავს, რომ უკვე ვალუტაზე გავედით, რომელიც ამ შემთხვევაში დოლარი ლარის წყვილი გუშინდელი ვაჭრობის შედეგად უცვლელი დადგა. გრადი განვითარების ეტაპი აქვს ლარს 2.40-ზეა. ასე თქვა დასტაბილურებული ლარი დოლართან მიმართებაში. რასაც ვერ ვიტყვი ევროსთან მიმართებაში, ევროსთან მისი პოზიციები მოძლიერდა და 2 ლარი და 68 თეთრი შეადგინა. ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 4 თეთრი ღირს, თურქული ლირა ჩემო ბატონო კვლავ 68 თეთრი ფასობს, 100 რუსული რუბლის ღირებულება 4 ლარი და 4 თეთრია. სხვაჩვენს ეროვნული ბანკის ინფორმაციით მიმდინარე წლის მაისში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგება 56 მილიონ 700.000 ლარი შეადგინა, რაც 17 მილიონი ლარით ნაკლებია გასული წლის მაისის მაჩვენებელზე. ეს ალბათ ზოგიერთ ტვინ გაწყალებულს ძალიან გაუხარდება. იანვარ-მაისში ჯამში კომერციული ბანკების წმინდა მოგება 352 მილიონი ლარით მეტია, რაც 98 მილიონი ლარით მეტია 2016 წლის იანვარ-მაისში მიღებულ მოგებაზე. ესეთი ამბავია, პროგნოზი კიდევ ერთი დაგვჭა, რომელიც ასევე ძალიან რეიტინგულია ჩვენთან. ნახოთ რა ამინდის პროგნოზს გვიქადის გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოკვლეული ამბები. გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობით ამინდის საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც, უმეტეს რაიონში ხანმოკლეწვიმა და ზოგან ძლიერიც. აღმოსავლეთ საქართველოში კი შესაძლოა იყოს სეტყვაც და იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც ელჭექის დროს ზოგან გაძლიერდება კიდეც. მოკლედ, სოხუმში ხანმოკლეწვიმა ანავარაუდები და 22 გრადუსი, ბათუმში ციწვიმებს და
23 გრადუსი იქნება, ქობულეთშიც ასევე 23 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში 1 გრადუსით მეტი 24 გრადუსია ნავარაუდევ ისევ როგორც ზუგდიდში, თუმცა ყველა შემთხვევაში, ყველა ქალაქში, რომელიც უკვე ვახსენე, ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ სინოპტიკოსები. ოზურგეთში 25 გრადუსია მოსალოდნელი, ონში 22, გორში 25, ცხინვალში კი 24 გრადუსი. მარმეულში 27 გრადუსამდე გათბება ჰარი, თუმცა აქაც მაინც წვიმა მოსალოდნელი. რუსთავშიც ხანმოკლე წვიმას ველოდებით და 26 გრადუსს, ახალციხეში კი 23 გრადუსს, ბორჯომშიც 23 გრადუსი იქნება, ბაკურიაში კი მხოლოდ 20 გრადუსი. ახალქალაქში 19 გრადუსამდე გათბება ჰარი, სტეფანწმინდაში კი 15 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში 24 გრადუსია მოსალოდნელი, რაც შეეხება დედაქალაქს, აქ ღრუბლიანობის დრო გამოშვებით მატებას ველით, ხანმოკლე წვიმასაც იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და ელჭექის დროს გაძლიერდება კიდეც. 25 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში ჰარის ტემპერატურა და ეს ყველაფერი ხდება 22 ივნისს. მადლობა ანა ლაპიაშვილს, სულ მალე შემოგვიერთება წამყვანების ძირითად ლოკაციაზე. ჩვენც პრინციპში სულ რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ ჩვენ დილის ეთერს საკმაოდ საინტერესო თემით. გიორგი ჩიტაძე, სტენფორდის კიდევ ერთი კურსდამთავრებული, თუმცა ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტროს სამმართველოს უფროსის რანგში, რამდენიმე წუთში DCFTA GOG-ზე საკმაოდ საინტერესო ბაასი გველის მასთან. ასე რომ მივხვდეთ ახლა ცოტა ხანი შემოსავლებს და პირველთან ერთად რეკლამის დროა, ასევე გვიყურებთ, კი არ გვიყურებთ, გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. დროებით. სულ რამდენიმე დღის წინ ახალი ვებგვერდი DCFTA GOG ამოქმედ და ვებგვერდზე განთავსებულია DCFTA-ის შესახებ პრაქტიკული და საკანონმდებლო სახის დეტალური ინფორმაცია, ცხადია ქართულ და ინგლისურ ენებზე. სხვადასხვა მეწარმეებსა და ყველა სხვა დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ ამ ვებგვერდის საშუალებით DCFTA-ის შეღავათებით სარგებლობისათვის სახელმწიფო სერვისების შესახებ ასევე სრული ინფორმაცია მიიღონ. აქვს საშუალება შენიშვნებისა და წინადადების წარდგენისა DCFTA-ის ფარგლებში მისაღები ნორმატიული აქტების პროექტებზე. მოკლედ, ეს მაინც არ გამოვიდა რაღაცა რიგითი ვებგვერდი, ეს უფრო პლატფორმაა. რეალურად რა მივიღეთ, ჩემს მიერ დაანონსებული სტუმარი იტყვის, რაც უკვე არა EPRS-ის მიერ მოწყობილი სტენფორდის კურსდამთავრებული, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ამაყი ვარ მასთან ამ რანგში კოლეგობითაც, მაგრამ რაც უკვე ეკონომიკის სამინისტროს სავაჭრო მოლაპარაკებისა და DCFTA-ის იმპლემენტაციის კოორდინაციის სამმართველოს უფროსი გიორგი ჩიტაძე შემოგვიერთდა დილიდან საქმიანი დილის სტუდიაში. გიორგი, დილამშვიდობის. გამარჯობა. ჩემი კითხვა არის შემდეგი. ვიდრე ეს გვერდი გაეშვებოდა, არსებობდა გარკვეული წყაროები, იმიტომ რომ მიღმა მეწარმეებისა მედიაც საკმაოდ იღებდა ინფორმაციებს. რა არის უპირატესობა DCFTA GOG-ში, რა გაერთიანეთ მასში რეალურად და რას მოუყარეთ თავი? ძირითადად ამ ვებგვერდის გაშვებამდე ჩვენ გქონდა შესაძლებლობა, რომ ინფორმაცია გქონოდა, ასე ვთქვათ, არ იყო ერთად თავმოყრილი. მაგალითად, შეგეძლოთ მიგიღოთ ინფორმაცია თვითონ შეთანხმების ტექსტთან დაკავშირებით, მაგრამ უნდა დაგჭირებოდათ, რომ რაღაცა უფრო მეტი ძალისხმევა დაგეხარჯათ იმისთვის, რომ მაგალითად მიგიღოთ ინფორმაცია იმ ნორმატიული აქტების შესახებ თავმოყრილად, თუ რომელი ნორმატიული აქტები, ტექნიკური რეგლამენტები, ან თუნდაც კანონები იქნა მიღებული აი ამ ეგრეთ წოდებული დაახლოების პროცესის განმავლობაში. ამიტომ ეს ერთ-ერთი თემაა, რომელმაც თავი მოუყარა ამ ყველაფერს. ასევე ჩვენ შევეცადეთ, რომ გამოყოფილად ცალკე მოგვეყარა თავი ყველაფრისთვის, რაც დაკავშირებულია ბიზნესის სექტორთან. მაგალითად, თუ რომელიმე კომპანიას ან მეწარმეს დაინტერესდებოდა, რომ რა სახის სახელმწიფო სერვისები ჭირდება იმისთვის, რომ პირობითად არ ვიცი, იქნება ეს რაღაცა პროდუქცია, საკვები ან სხვა სახის ინდუსტრიული პროდუქცია, როგორი ფორმით უნდა გაეტანა ევროკავშირის ბაზარზე, რა მოთხოვნები იყო, ამაზეც ესე ჩამოყალიბებული რაღაცა ვებგვერდი ან რამე ინფორმაცია კი და ამ ვებგვერდით ჩვენ შევეცადეთ, რომ ეს ყველაფერი ერთ სივრცეში მოგვექცია და ამას რა თქმა უნდა დაემატა ის, რომ საკანონმდებლო ჩვენ მოვიცავით არა მხოლოდ მიღებული საკანონმდებლო, ასე ვთქვათ, აქტები, რომლებიც უკვე მიღებულია DCFTA სფეროში და დავალაგეთ ის წლების მიხედვით, რომელსაც რომელი იქნა მიღებული, არამედ შესაძლებლობა მივეცით უკვე მეწარმეებს და სხვა დაინტერესებულ პირებს, რომ
ინტერესის შემთხვევაში უკვე პროექტებზე, რომელიც მომავალში იგეგმება და რაც გათვალისწინებულია ასოცირების დღის წესრიგიდან გამომდინარე, აი ამ აქტებზე გააკეთონ თავისი შენიშვნები, თავისი წინადადებები მოგვაწოდონ და ჩვენ ესე ვთქვათ საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობთ მათთან. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ ფუნქცია რაც ამ ვებგვერდს აქვს არის კალენდარი, რომელზეც იყო საუბარი კალენდარში, მაგრამ ეს არ არის რაღაც ჩვეულებრივი კალენდარი, როგორც ბევრი ვებგვერდზე შეგვინახავს, რომ რაღაცა არის უბრალოდ კალენდარი და მეტი არაფერი ხშირად, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ გავაკეთეთ ორი დატვირთვა მივეცით ამ კალენდარს. პირველი იყო ის, რომ კალენდარზე მონიშნულია მაგალითად მომავალში რა მოხდება. გაწერილი ღონისძიებები. გაწერილია, დიახ, და კალენდარი შესაძლებლობას აძლევს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა დაინტერესებულ პირებს, რომ ნახონ მაგალითად ღონისძიება, რაც მომავალში იგეგმება და დარეგისტრირდნენ ამ ღონისძიებაზე პირდაპირ ონლაინ კალენდარის მეშვეობით. რა თქმა უნდა, წარსული და ასე ვთქვათ, არქივი არის კალენდარზე მოცემული. ჩვენი ერთ-ერთი თანამშრომელი და პარტნიორი და კოლეგა, ვიდრე ამ ეთერს თქვენთან ვამზადებდით, რევაზ ნასიძე იყო განსაკუთრებულად დაინტერესებული ესეთი თემით, რომ ვნახეთ, რომ როგორ მიეცემა მას პრაქტიკული საშუალება, აი მე რაღაც არ მომწონს იმ ნორმატიულ აქტში და ბაზაში და რეალურად ეს პლატფორმა მაძლევს საშუალებას მივწერო, მაგრამ რამდენად იქნება ეს ყველაფერი გათვალისწინებული, იმიტომ რომ საოცარი გეგმები აქვს მას DCFTA-ის მიმართულებით. მოკლედ, მოდით ესე ვთქვათ, როდესაც ნორმატიული აქტი მზადდება და პრინციპში ჩვენ ვსაუბრობთ ამ საიტზე და ამ კონტექსტში, ის ყოველთვის არის შესაბამისი ევროპული ტექნიკური რეგლამენტის. რა თქმა უნდა, იქ ყოველთვის შესაძლებელია რაღაცა გარკვეული სახის მოქნილობა აქვს და რაღაცა ასე ვთქვათ მოვარგოთ ქართულ რეალობას რაღაცა ნაწილში, თუმცა დიდი ცვლილებების შესაძლებლობა არ არის ხოლმე ხშირად ესეც რო ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ პრინციპებს ვაახლოვებთ და ასე შემდეგ. რაც შეეხება გათვალისწინებას, ჩვენ პრინციპში გათვალისწინება ესე ვთქვათ აპრიორში ის რომ ყველას გავითვალისწინებთ ან ყველა შენიშვნა იქნება გათვალისწინებული ყველა ნორმატიულ აქტთან ალბათ რთული იქნება ხა ამაზე თანხმობა უბრალოდ მინიმუმ ის იქნება შესაძლებელი რომ ჩვენ მას ესე ვთქვათ დასაბუთებულად მივწეროთ რატო არა ან რატო შეიძლება ინტერაქცია ნებისმიერ შემთხვევაში დგება და პასუხს კი აუცილებლად ჩვენ ძალიან დაინტერესებულები ვართ და ამ ვებგვერდის ერთ-ერთი ფუნქცია ზუსტად ეს არის რომ საზოგადოების ბიზნეს წრეების აკადემიური წრეების უფრო მეტი ჩართულობა იყოს ასე ვთქვათ DCFTA-ის იმპლემენტაციის ნაწილში, იმიტომ რომ მათი ჩართულობის გარეშე პრინციპში ძალიან რთული იქნება, რომ ის შედეგები მივიღოთ, რომელიც არის დაგეგმილი ზოგადად DCFTA-ის მიმართულებით. ჯერ მხოლოდ პრინციპში 3 დღე არის, რაც მისი ოფიციალური პრეზენტაცია შედგა, მაგრამ მაინც მინდა ვიკითხო, არის უკვე აქტიური მოხმარებელი? კი, საოცარი რაღაც ხდება, იმიტომ რომ რამდენიმე ორგანიზაციამ უკვე მოგწერა და ვთხოვა, რომ ისარგებლოს ჩვენი კალენდარით და განათავსოს ღონისძიებები მასზე. მაგალითად გუშინ იყო ერთ-ერთი ღონისძიება, როდესაც გერმანიის ესე ვთქვათ ბიზნეს პალატამ საქართველოში გამოიყენა ჩვენი კალენდარი უკვე არის რამდენიმე პროექტი, რომელიც დაგვიკავშირდა და გითხრა, რომ გამოიყენებს ჩვენს კალენდარს და სისტემატურად მოგვაწვის ინფორმაციებს და კი, საკმაოდ დიდი ინტერაქცია, ვფიქრობ, რომ კარგი რაღაც გაგიწევს. აი, როგორც რეზონანსიძეზე გითხარი, იგივე დაგახვედრე რამდენიმე კონკრეტული პირი. მაგალითად, კიდე არის ერთ-ერთი ჩვენთან ეს გამორჩეული მოაზროვნე DCFTA-ის მიმართულებით ბექა შარაშიძე, რომელსაც აინტერესებს რა მიმართულება. ნახე, აი, თევზთან დაკავშირებით ეს ამბავი რა იყო, რომელიც გუშინ ის და გუშინდი. ხო, ნუ გახმაურდა. ანუ სხვა შორის ზუსტად დაემთხვა ის დღეები ფერეროს ჩვენ რო ვაკეთებდით და თქვენთან იყო პრეზენტაცია DCFTA Goji-ს. გავიყავით პრემიერ-მინისტრის ძვირფასი დრო მე და თქვენ. ეს აღნიშნული გადაწყვეტილება, რომელსაც დიდი სამუშაოები უძღოდა წინ, გიორგი. იქნებოდა კალენდარში აღნიშნული. ანუ რისი თქვა მინდა, ერთია რომ თქვენ სტეიკჰოლდერებს ადლებთ საშუალებას მოგმართეთ, გაგვაკრიტიკეთ სხვადასხვა ნორმატიულ აქტებთან დაკავშირებით და ჩვენ გვექნება ურთიერთობა შესაბამის სტრუქტურებთან, მაგრამ არის თუ არა იმ კალენდარში ესეთი ტიპის ღონისძიებები? არა, მაგალითად ჩვენ ეს გადაწყვეტილება იყო ახლა ეს მესმის მე რომ არა, პრინციპში გადაწყვეტილება იყო, ოღონდ ეს გადაწყვეტილება ეყრდნობოდა კონკრეტულ დღის წესრიგს, რომელიც ევროკავშირიდან ასე ვთქვათ ევროკომისიიდან ჩვენ მივიღეთ რამდენიმე წლის წინ, დაახლოებით 1 ან 2 წლის წინ
წინ, როდესაც თაფთან ერთად გითხრეს, რომ თქვენ თუ გინდათ, რომ თქვათ ეს პროდუქტები განთავსდეს ევროკავშირის ბაზარზე, უნდა გააკეთოთ გარკვეული ნაბიჯები, შეასრულოთ გარკვეული ღონისძიებები. შესაბამისად, ხა ეს რაღაც ერთი ამოგლეჯილი ღონისძიება ან რაღაცა ერთი კონკრეტული ღონისძიება არ ყოფილა, იმიტომ რომ ამას უკან უძღოდა, თქვათ წინ უძღოდა გარკვეული ქმედებები, რომელიც სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად ჩვენ ეკონომიკის სამინისტრომაც განახორციელა იმისთვის, რომ შესრულებულიყო ის ნაბიჯები, შექმნილიყო სხვადასხვა სერვისები სახელმწიფო სექტორში, გაძლიერებულიყო სხვადასხვა ლაბორატორიები, იმისთვის, რომ შესაძლებელი ყოფილიყო უკვე, რომ ქართველ მეწარმეებს გაეტანათ პროდუქცია ევროკავშირში. ამ შემთხვევაში საუბარია თაფსა და თევზზე. ამიტომ კალენდარში დაანონსება, რა თქმა უნდა, თუ ესეთი მნიშვნელოვანი წინასწარ ეს რა თქმა უნდა იქნება, თუმცა როგორც წესი, ესეთი სახის ნიუსები არის უბრალოდ რაღაც ნიუსი, გამოქვეყნა რაღაც კალენდარში უფრო საუბარია ისეთი სახის ღონისძიებებზე, რომელიც იმართება, რომელიც დაკავშირებულია ბიზნესის ან ვიცი საგანმანათლებლო წრეების ჩართულობასთან, სხვადასხვა შეხვედრებთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პრინციპში ეს არის. შევეხე ბრალიც სამდონიმაში, რომ ძალიან ცუდი წარმოდგენა მაქვს, თქვათ ისეთ სფეროს წარმოადგენს, რომელზეც ახლა ვსაუბრობ, მაგრამ რეალურად რეგიონებში მცირე მეწარმეები, რომელსაც შეუძლიათ რომ გააფართოვონ თავიანთი წარმოება და გამოიყენონ ევროპის ბაზარი, შესაძლოა ისეთი აქტიური კონტაქტით არ იყვნენ ინტერნეტ სივრცესთან და თვითონ ვებგვერდის საშუალებით მათთვის საინტერესო და საჭირო ინფორმაცია არ იყო საკმარისი. ეს პლატფორმა თუნდაც ვისაც აქვს ცდომა ინტერნეტზე, მისი პოპულარიზების მიმართულებით რა გეგმები გაქვთ და ის რაც ამ ვებგვერდზე არის ჩამონათვალში, მათთვის ვინც არ არის ინტერნეტის აქტიური მომხმარებელი, მაგრამ აქვს პოტენციალი რომ მისი პროდუქცია გავიდეს ქვეყნის გარეთ, ამისთვის რა პოპულარიზების კუთხით ეს ვებგვერდი ალბათ არ გამოგვადგება, ეს ერთადერთი დანიშნულება ამ ვებგვერდს. საინფორმაციო უზრუნველყოფისათვის შევხვდით. ერთადერთი დანიშნულება აქვს ის, რომ თავი მოუყაროს ამ ინფორმაციას და მუდმივად ასე ვთქვათ საქმის კურსში ამყოფოს ის ხალხი, რომლებიც დაკავშირებულები არიან და უნდათ რომ ისარგებლონ DCFTA-ის საქმის კურსია, DCFTA-ის ასე ვთქვათ ბენეფიტებით, შესაძლებლობებით. ჩვენ მოკლედ ვიცით რა თქმა უნდა, რომ არის ესეთი სახის გამოწვევები, როდესაც ადამიანებს არ აქვს შესაძლებლობა უბრალოდ რომ გამოიყენონ ვებგვერდი. ამიტომ დღეს რო შეხვიდეთ ამ ვებგვერდზე და იგივე კალენდარზე, ნახავთ რომ მაგალითად დღეს გვაქვს დაანონსებული ღონისძიება უბრალოდ ხვალე, რომ ჩვენ ვიქნებით ზუგდიდში მეწარმეებთან, შემდგომში ჩვენ ჩავდივართ ასე ვთქვათ ეკონომიკისა და ამ ღონისძიებები გაწერილია და კალენდარზე განაცვლება მოხდა, ანუ ამის თქვა არა, ხო, მაგას ვამბობ, ეს ღონისძიებები მით უმეტეს ასე ვთქვათ შესაძლებლობას მიცემს სხვა დაინტერესებულ მხარებს, ვისაც მაგალითად შესაძლებლობა აქვს, რომ ინტერნეტზე თან კონდეს წვდომა, ზუსტად გაიგოს მასთან ახლოს როდის ტარდება ეგეთი სახის ღონისძიება, რომ მონაწილეობა მიიღოს ამ ღონისძიებაში, მაგალითად ხვალე ჩვენ ეკონომიკისა და განვითარების სამინისტროს მინისტრის მოადგილე და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილესთან ერთად მივდივართ და პირველი შეხვედრა გვექნება ზუგდიდში, შემდგომში მეორე შეხვედრა გვექნება გურიაში. და ესია გაწერილი, მაგალითად ივლისში არის რამდენიმე ღონისძიება გაწერილი, რომელიც ბათუმში ჩატარდება და ასე შემდეგ და ასე. ანუ ჩვენ პრინციპში რო ვთქვათ, გეგმავთ წინასწარ ამ ყველაფერს და ადამიანებს აქვს საშუალება, რომ მომზადებულები, ვთქვათ, კონცენტრირებულები გახდნენ და უფრო მეტად იქნონ ჩართული DCFTA-ის ნაწილში. გიორგი ჩიტაძე, ეკონომიკის სამინისტროს სავაჭრო მოლაპარაკებების და DCFTA-ის იმპლემენტაციის კოორდინაციის სამმართველოს უფროსი გსტუმრობდა. ეთერში მადლობა მას. მისი დროისთვის პრინციპში თემატურად გადავაბოთ რეპორტაჟს, რომელიც თათია ჩაფიჩაძე მოგვიმზადა. ევროკავშირის პროგრამის ქერის დახმარებით ლაგოდეხში სოფელ ნინიგორში მარწყვის სასათბურე მეურნეობა მოეწყო. სათბური 408 კვადრატულ მეტრზე გაშენდა, სადაც 8000 ძირი სან ანდრეასისა და ალბიონის ჯიშის მარწყვა დაერგო. სათბური თანამედროვე გათბობის, ვენტილაციის და სარწყავის სისტემით არის აღჭურვილი. ამისთვის კი ევროკავშირმა 40000 ლარის გრანტი გამოყო. თანადაფინანსების თანხამ თითქმის 15000 ლარი შეადგინა. მარწყვის სათბურს თათია ჩაფიჩაძე და გურამ ხუნდაძე სტუმრობდნენ და ნახოთ მათი მიერ მომზადებული რეპორტაჟი. სადღაც ოქტომბერში ჩემს შვილს გაუჩნდა იდეა, რომ გაგვეკეთებინა მარწყვის სათბური. ძალიან მოინდომა თვითონ და ამ იდეას რაღაცა თქვა შევასწრით ხორცზე
გავაკეთეთ სახლში პატარა მარწყვის სადგური. მაგრამ იყო ძალიან ცოტა. 3000 ძირი ქონდა სულ დარგული. გაგვიჩნდა სურვილი გაგვეფართოვებინა. მაგრამ ის სათბური ჩვენი საშუალებით გავაკეთეთ და ამდენად აღარ ქონა მეტი საშუალება. ამ პერიოდში შემოვიდა ლაგოდეხის რაიონში ქია ევროკავშირის მხარდაჭერის პროგრამა და თავიდანვე ჩავერთეთ ამ საქმიანობაში, ქიას საქმიანობაში. შემდეგ გამოცხადდა საგრანტო კონკურსი, მივიღეთ მონაწილეობა და მოვიგეთ გრანტი. გავაშენეთ ეს მშვენიერი სადგური. ვიდეოებით მასალებს ინტერნეტში, შემდეგ ჩამოიყვანეს სპეციალისტი ისრაელიდან და ისიც გვიზიარებდა. ჩვენ სათბურები ერთმანეთში ჩვენ გამოცდილებასა და დაკვირვებას უზიარებდით ყველაფერს ერთმანეთს. ეს არის სან-ანდრეასის ჯიშის მარწყვი და ალბიონის მთელი წლის განმავლობაში გვაქვს მოსავალი. მოვკრეფავთ, მოილევა, შემდეგ ორ კვირას დაისვენებს, მოდის ისევე. თითოეული ძირი ისხავს კარგი მოვლის პირობებში და საუკეთესო მოვლის პირობებში სადღაც 400 გრამს. ვაბარებთ სუპერმარკეტებს და სასტუმროებს. საშუალო ფასი ალბათ 6 ლარი, 5 ლარი, 10 ლარი წლის განმავლობაში ხო სეზონზე ხო აი ამ სეზონზე დაახლოებით 7-8 ლარად ვაბარებთ. ზამთრის პერიოდში უფრო დიდია. დაახლოებით 15 ლარზე ავდივართ. ჯერ არ აქვს ის რაოდენობა, რომ მასიურად ან ბაზარზე გავიტანოთ, რადგან მოვკიდეთ ხელი, გვინდა კიდევაც რომ კიდევ გავაფართოვოთ. სრული და საყოველთაო ცვლილებებია ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში, ანუ ფინანსურ პოლიციაში, ამას ასე უფრო მარტივად გაიგებთ. სხვათა შორის ეს ის ფინანსური პოლიცია, რომლის გაუქმებას პრეზიდენტი სააკაშვილი არაერთგზის დაპირდა ამორჩეველს, თუმცა ვერ შეელია და შედეგიც დადგა ის, რაც უნდა დამდგარიყო. ოცნების მთავრობის დაპირებებში ფინანსური პოლიციის გაუქმება არასდროს ყოფილა, თუმცა სხვადასხვა მიზეზით, ამაზე მოგვიანებით, ბოლო კვირებში ფინანსურ პოლიციაში სერიოზული და სრული საკადრო ცვლილებები განხორციელდა. ჯერ იყო და მთავარი პროკურორის მთავარ საგამოძიებო პროკურატურაში მეოთხე მოადგილედ დაბრუნება, რაზეც იუსტიციის მინისტრმა საგანგებოდ დაუშვა შესაბამისი სამსახურებრივი შტატი, ცვლილებებს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში კი ასეხსნიან ეკონომიკურ დანაშაულთან ბრძოლის ეფექტურობის გაზრდისა და სამსახურის გაძლიერების ფარგლებში დაწყებული რეორგანიზაციის ფარგლებში, სამართალდამცავი უწყების რეფორმირებისა და ფინანსური დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის გააქტიურების მიმართულებით სამსახურის ხელმძღვანელის მხრიდან კვლავ გაგრძელდება მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა და შიდა რგოლებიდან პროფესიონალი და კვალიფიციური კადრების დაწინაურება, წახალისება. საუბარია საგამოძიებო სამსახურის ახალი ხელმძღვანელის ლევან გამყრელიძის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებზე. ცვლილება მხოლოდ დედაქალაქში მდებარე ცენტრალურ ოფისში არ მომხდარა. საკადრო გადაადგილებების შედეგად საგამოძიებო სამსახურის ახალ უფროს ყავს ახალი მოადგილეები. საშტატო გადაადგილებები ასევე განხორციელდა ჩემო ბატონო რეგიონალურ სამმართველოებში. შეიცვალნენ ყველა შიდა ქართლის, ქვემო ქართლის, აჭარის, გურიის, სამეგრელო ზემოსვანეთის, სამცხე-ჯავახეთის, მცხეთა-მთიანეთის და კახეთის რეგიონალური სამმართველოს უფროსები და უფროსებთან ერთად მათი მოადგილეები. ძველები წავიდნენ და ახლები ჯერ არ დანიშნულან იმერეთის და რაჭა-ლეჩხუმის სამმართველოებში. მე მგონი ეს ინფორმაცია რომ მიმება ამინდის პროგნოზს უფრო ისეთი იგივე უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ აქტიურად მთელი საქართველო მოიცავე. დარწმუნებული ვარ, ანა ლაპიაშვილი არ დაგვიდევს ამ შემთხვევაში სიახლეებს, რომელიც გველის მის საინფორმაციო კოლაში, თან დარწმუნებული ვარ, რომ ფინანსთა სამინისტროს კიდევ ერთი უწყების, ოღონდ ის სრულად ახალი უწყება და სამსახურია,
აი ინფორმაციით გააგრძელებს თავის საინფორმაციო კოლას. ანა, დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის გიორგი. მიხარია რომ გიორგი ჩიტაძესთან საუბრის შემდეგ შენს დარწმუნებული ვარ ჩვენი სტუმარიც კმაყოფილი დავტოვეთ და რაც თავარია გადავეცით ჩვენთვის ორი ყველაზე მნიშვნელოვანი ანტრეპრენეორის ბექა შარაშიძის და რევაზ ნასიძის გზავნილები და მათაც მოიწერეს და ბედნიერებისგან ხდიან. წარმატებები მან. ჩვენი ბიზნესი აღრევი გოლდება წინ. ფინანსთა სამინისტრომ დღეს ახალი სამსახური წარადგინა, უწყება აუდიტორთა ზედამხედველობას განახორციელებს და მომავალში სხვა უწყებებთან თანამშრომლობით კომპანიების ფინანსურ ანგარიშებს გამოაქვეყნებს. ამასთან, როგორც ფინანსთა სამინისტროში განმარტავენ, რეფორმის სრულად განხორციელების შემდეგ გარდა ანგარიშების ხარისხის გაუმჯობესებისა მოხდება როგორც კაპიტალის ბაზრის და ფინანსური ბაზრის განვითარება, ასევე საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესება. Კონდა არსებობს ერთ კონკრეტულ ადგილას თავმოყრილი დაზუსტებული ინფორმაცია სახელმწიფო რეესტრი ყველა აუდიტორული ფირმის თუ კერძო აუდიტორის ყველა საჭირო მონაცემებით, რაც გაუადვილებს ბიზნეს სექტორს უკეთესად მოიწიოს მისთვის საჭირო კომპანია თუ აუდიტორული მომსახურება და ასევე ერთგვარი წესრიგი დამყარდება ამ მიმართულებით და შესაბამისად სამსახური იქნება პასუხობელი ასევე ხარისხის კონტროლზე მათ მიერ განხორციელებულ სამუშაოს. მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება გამჭვირვალობა თვითონ კორპორატული მმართველობის და ფინანსური ანგარიშების გამომდინარე იქიდან, რომ უკვე საერთაშორისო სტანდარტში მოექცევა მათ მიერ წარმოებული ფინანსური ანგარიშება და ეს ხელმისაწვდომი იქნება ყველა დაინტერესებული პირისთვის. ვაფასებთ იმ ნაბიჯებს, რომელიც მთავრობამ და ფინანსთა სამინისტრომ ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და ზედამხედველობის დაარსების მიმართულებით გადადგა. ჩვენ ველით, რომ ეს რეფორმა და ახალი ანგარიშგების ჩარჩო რეალურ სარგებელს მოუტანს საქართველოს. მაღალხარისხიანი ფინანსური ინფორმაცია კარგი საინვესტიციო კლიმატისგან განუყოფელია და წინ უძღვის როგორც ეკონომიკურ ზრდას, ასევე გამჭვირვალობას და სანდოობას ქვეყნის ეკონომიკის მიმართ. თავის მხრივ აუდიტორული კომპანიების ნაწილი ხარისხის კონტროლის სისტემის მონიტორინგის პროცესში არსებულ რთულ მოთხოვნებზე საუბრობს. სექტემბრიდან აუდიტორული კომპანიების ხარისხის კონტროლის სისტემის მონიტორინგი დაიწყება და აუდიტორული ფირმების რეესტრში ამ დრომდე მხოლოდ 208 აუდიტორული კომპანიაა რეგისტრირებული. აუდიტის დროებითი უფლებამოსილება კი მხოლოდ 17 მათგანს აქვს. აუდიტორულ კომპანიაში მრჩეველი ამბობენ, რომ მოთხოვნებს კომპანიების 90% ამ მოთხოვნებიდან გამომდინარე ვერ დააკმაყოფილებს. აუდიტორულ კომპანიებს დიდი ნაწილი მზად არ არის იმ მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად, რომელსაც შემუშავებული აქვს ზედამხედველობის სამსახურს, ის ქვენორმატიული აქტები, რომელიც კანონის შესაბამისად არის გაცილებით მეტ მოთხოვნებს აყენებს, ვიდრე კანონია. ჩვენ ვფიქრობდით კანონის მიღების დროს, რომ შესაძლებლობა ექნებოდა ქართულ აუდიტორულ კომპანიებს გაზრდილიყვნენ ეს სწავლათ და ეს დამატებითი ტვირთები, რაც შეიძლება ეტაპობრივად შემოსულიყო. აი ერთიანად ის მოთხოვნებს, რომელსაც ახლა მათ უყენებენ, პრაქტიკულად შეუძლებელი იქნება ქართული აუდიტორული კომპანიების დიდი ნაწილი დარჩეს ფინანსური აუდიტის ბაზარზე. დღეს პრაქტიკულად ამაღლების შესაძლებლობას არ აძლევენ, პირდაპირ უყენებენ ესეთ კაც მოთხოვნებს, რომლებსაც სამწუხაროდ დიდი ნაწილი, ანუ 90%-ად დააკმაყოფილებს. არის ერთი პრობლემა, კერძოდ იმ მიმართულებით, რომ აუდიტორული კომპანიები, როგორც ასეთი, საკუთარ თავს რომ ეძახიან აუდიტორულ კომპანიებს, ძალიან ბევრს არ აქვს ფინანსური აუდიტის მეთოდოლოგია, ხარისხის კონტროლის მეთოდოლოგია, აი ფაქტურად რაც უნდა შეამოწმოს ამ სამსახურმა. გულწრფელი უნდა ვიყოთ და უნდა ვთქვათ, რომ ეს მეთოდოლოგია ბევრს არ აქვს და თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვინც ვერ მოინდომებს, ასე რომ ვთქვათ, ამ მეთოდოლოგიის სრულყოფას, მათ არ აქვს შანსები, რომ დარჩენ. მე ესე ვიტყოდი, ბევრ კომპანიას აქვს ძალიან ბევრი სამუშაო იმისთვის, რომ დარჩეს ამ აუდიტორულ კომპანიების რეესტრში. ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგებისა და აუდიტის საბჭოში კი მიიჩნევენ, რომ კომპანიები, რომლებიც საერთაშორისო სტანდარტებს ვერ დააკმაყოფილებენ, აუდიტს არ უნდა ახორციელებდნენ. ამასთან საბჭოში აღნიშნავენ, რომ ხარისხთან დაკავშირებით პრობლემები აქვთ როგორც მცირე ზომის, ასევე მსხვილ აუდიტორულ კომპანიებსაც.
საუბარი იმაზე, რომ მე ვარ აუდიტორი, მაგრამ მე ვერ ვაკმაყოფილებ აუდიტის სტანდარტებს, ცოტათი აბსურდული არის გამომდინარე იქიდან, რომ აუდიტორობა ზუსტად ნიშნავს სამუშაო შესრულებას სტანდარტების მიხედვით და თუ შენ ამას ვერ აკმაყოფილებ, ნიშნავს, რომ აუდიტს არ უნდა აკეთებდე. შესაბამისად, ეს მტკიცება, რომ ჩვენ ამ მოთხოვნებს ვერ დავაკმაყოფილებთ, მაგრამ გვინდა ვიყოთ აუდიტორები, ცოტა აბსურდულად მეჩვენება. ნამდვილად არის ეს პრობლემა და უნდა იმუშაონ იმისათვის, რომ დააკმაყოფილონ ეს სტანდარტები როგორც მცირე, ასევე დიდმა კომპანიებმა. დიდ კომპანიებსაც აქვს პრობლემები ხარისხთან დაკავშირებით. ეს რეფორმა რეალურად საშუალებას მისცემს მეტი გამჭვირვალობა ჰქონდეს ზოგადად კომპანიებს და შესაბამისად ფინანსური ბაზრის განვითარების ერთ-ერთი რაღაცა წინგადადგმული ნაბიჯი იქნება რეალურად, რაც საშუალებას მისცემს კომპანიებს ასე ვთქვათ, უფრო იაფი რესურსი მოიზიდონ, ფულად სახსრებს გულისხმობ და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს რაღაც ბიძგს მისცემს ეკონომიკის წინსვლას ქვეყანაში. საქართველოში საზღვარგარეთ მიღებულ ლობისტურ მომსახურებაზე ინფორმაცია გაუმჭვირვალეა. ასეთია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დასკვნა. არასამთავრობო ორგანიზაციაში განმარტავენ, რომ კორუფციული რისკების შემცირების თვალსაზრისით ლობისტურ მომსახურებაზე გაწეული დანახარჯების მონიტორინგის მნიშვნელობის მიუხედავად მთავრობის ადმინისტრაციამ კანონი დაარღვია და არ მიაწოდა საერთაშორისო გამჭვირვალობას ამ საკითხთან დაკავშირებით გამოთხოვილი ინფორმაცია. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ეს გადაწყვეტილება სასამართლოში აქვს გასაჩივრებული. მიმართეთ რამდენიმე სახელმწიფო უწყებას ამ თემასთან დაკავშირებით, მაგალითად ეს ხო შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო, კრიზისების საბჭო, საგარეო საქმეთა სამინისტრო და სხვა უწყებები, რომლებსაც ჩვენი აზრით და წარსულ გამოცდილებას დაყრდნობით არა, მათგან ინფორმაცია არ მიგვიღია, უბრალოდ მათგან მივიღეთ ის ინფორმაცია, რომ მათ არ ქონდათ ლოგისტური საქმიანობა განხორციელებული, მათ არ შეუწყიათ ეს მომსახურება, რაც შეეხება როგორც თავად აღნიშნეთ დასაწყისში, მთავრობის ადმინისტრაციას ეს ინფორმაცია არ მოგაწოდეს უბრალოდ. ჩვენი კვლევა ძირითადად მოიცავს 2012-2016 წლებში სახელმწიფო ინსტიტუტების მიერ შესყიდულ ლობისტურ მომსახურებას, ვიზგან შეისყიდეს ეს ლობისტური მომსახურება და რა შინაარსის იყო ეს მომსახურება და ასევე ამავე წლებში პოლიტიკური პარტიების მიერ განხორციელებული ლობისტური შესყიდვები, ლობისტური საქმიანობის გადახდილი თანხები. ქართლის ქარის ელექტროსადგური აუქციონზე გასაყიდად სავარაუდოდ მიმდინარე ზაფხულში გამოვა. ქარის ელექტროსადგურის გასაყიდი ფასი დაქირავებულმა აუდიტორულმა კომპანიამ დაადგინა, თუმცა კომპანიის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე ჯერჯერობით არ ასახელებს ობიექტის ღირებულებას. ქარის ელექტროსადგურის ღირებულება აუქციონის პირობებთან ერთად მთავრობაშია გადაგზავნილი და დამტკიცება საუდება. აიფედი საქართველოში ახალ საგრანტო პროგრამას იწყებს. ამ პროგრამის ფარგლებში დანიის სამეფოს მთავრობამ საქართველოს დამატებით 27,965,000 დანიური კრონა, ანუ დაახლოებით $5 მილიონი გამოუყო. პროგრამის ბენეფიციარები სოფლად მცხოვრები 40 წლამდე ქალები და 35 წლამდე მამაკაცები იქნებიან. პროგრამაში მონაწილეობას კი შეძლებენ სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივები და სხვა იურიდიული პირები, რომელთა დაფუძნებლების და მმართველი გუნდიც ამ ასაკობრივ მოთხოვნებს აკმაყოფილებს. პროგრამა ითვალისწინებს პოტენციური ბენეფიციარების დახმარებას ბიზნეს გეგმის შედგენის ეტაპზეც. ბიზნესი ახლებების დრო გვაქვს პირდაპირ ეთერში, რომელსაც სულ რამდენიმე წამში შეთაგაგოცნობს და დარწმუნებული ვარ, ბევრი საინტერესო ამბავი გვექნება ეთერში. მოგესალმებით. მოკლედ ამერიკის სახლების გაყიდვებმა მოულოდნელად იმატა და ასე ამბობს მაისის ანგარიში, რომ ოთხშაბათს გამოვიდა. ამან რა თქმა უნდა გააფყარა ოპტიმიზმი საბინადრო ბაზრის სიჯანსაღეზე, თუმცა დოლარის კურსზე დიდი ასახვა ვერ პოვა. რა სიახლეები გვაქვს კიდე სავალუტო მიმოხილვასთან დაკავშირებით, ამაზე სულ რამდენიმე წამში გვეცოდინება ინფორმაცია, რომელსაც უკვე შოთა გაგვაცნობს. მოგესალმებით. დოლარს ისედაც არ აქვს სუდად საქმე სახლების მონაცემებისგან დამოუკიდებლად. უილიამ დადლიმ, ნიუ-იორკის ფედერალური ბანკის პრეზიდენტმა გაამყარა მოლოდინი საპროცენტო განაკვეთის გაზრდის მიმართ, რაც ამერიკული ვალუტის ავტომატურად გაძვირებას იწვევს. ამას ზემოთ ხსენებული მაჩვენებელიც დაერთო და შედეგად 1 ევრო დოლარისა და 11 ცენტის მიდამოებში ფასობს. დოლარი მნიშვნელოვნად გაძვირებულია
გირვანქა სტერლინგის მიმართაც, თუმცა გუშინ გირვანქა სტერლინგმა შედარებით ამოისუნთქა მას შემდეგ, რაც ბრიტანეთის ეროვნული სტატისტიკის ბიურომ დადო მონაცემები, რომ საჯარო სექტორის ვალი 6 მილიარდამდე გაიზარდა, როცა მოლოდინი უფრო 7 მილიარდისკენ იხრებოდა. შესაბამისად, ერთი გირვანქა სტერლინგის ფასი დოლარსა და 27 ცენტამდე ავიდა, თუმცა აღსანიშნავია, რომ ერთი კვირის წინ გირვანქა სტერლინგი დოლარი და 28 ცენტი ღირდა. იაპონური იენისა და შვეიცარიული ფრანკის მიმართ დოლარმა მოძლიერებული პოზიცია შეინარჩუნა, მაგრამ გუშინდელ დღეს ამ ვალუტების მიმართ დიდი ცვლილებები არ მოუტანია. 1 დოლარი 111 იენი ღირს, ხოლო მაგალითად 100 დოლარის შესაძენად შვეიცარელებს კვლავ 87.5 ფრანკის გადახდა უწევთ. რაც შეეხება კრიპტოვალუტების მიმართაც არ ყოფილა მნიშვნელოვანი ცვლილებები. ბიტკოინი გუშინდელთან შედარებით ოდნავ დაეცა და 2672 დოლარი ღირს, ხოლო ეთერიუმი 336 დოლარად ივაჭრება, რაც ახლოს არის გუშინდელ მდგომარეობასთან. მადლობა შოთას ვალუტის მიმოხილვისათვის. ჩვენ ახლა რეკლამის დრო გვაქვს და სულ რამდენიმე წამში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. რუბლებიდან ბრუნდებით და თანაც საქმიანი დილით. მწვანე კუნძული თბილისის შუაგულში, თბილისის გარდენსის მშენებლობა უკვე დასკვნით ეტაპზეა. 29 სართულიან საცხოვრებელ კომპლექსში 172 საცხოვრებელი ბინაა განთავსებული. მისი მშენებლობა კი ყველა დასავლური სტანდარტის დაცვით მიმდინარეობს. სწორედ ამ თემაზე ისაუბრებს დღეს ლიკა ქარდავა თავის რუბრიკაში სტუმართან ერთად, თუმცა იქამდე უნდა ვნახოთ თათია ჩაფიჩაძის და გურამ ხუნდაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი, რომელიც მათ გადაიღეს ასეთიანის 6 ნომერში მდებარე ობიექტზე. ვნახოთ რეპორტაჟი. ნიუ-იორკული ცათამბჯენი თბილისის ბაღის შუაგულში ეს თბილისი გარდენსია, რომელიც გამორჩეულ რეკრეაციულ ზონაში 4 ჰექტარ მიწის ფართობზე მდებარეობს.
39 სართულიანი საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა უკვე დასკვნით ეტაპზეა, თუმცა მანამდე პოტენციურ მაცხოვრებლებს კომპანიის მიერ მოწყობილ შოურუმში სასურველი ბინების დათვალიერების შესაძლებლობა აქვთ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით თბილისი გარდენის შოურუმში, სადაც გვაქვს როგორც ჩვენი მთლიანი პროექტის მაკეტი, ასევე გვაქვს ჩვენი ორი ტიპის ზუსტი მოდელი, რაც გულისხმობს იმას, რომ მომხმარებელს ზუსტად შეუძლია ნახოს, რა მასალისგან აქ შეძენის ბინის შეძენის შემთხვევაში, რა მასალისგან იქნება გაკეთებული ბინა, როგორ დაპროექტებას ვთავაზობთ ჩვენ და რას ნიშნავს თბილისი გარდენში ცხოვრება. თბილისი გარდენში ცხოვრება თვისებრივად ახალდასავლური ცხოვრების სტილს ნიშნავს. ერთ სივრცეში თავმოყრილია სავარჯიშო და საცურაო აუზები, ლობი, კონსიერჟის მომსახურებით შეხვედრების ოთახი, ღონისძიებების ტერასა, საბავშვო ბაღი და რა თქმა უნდა მიწისქვეშა პარკირება. შენობის პროექტი ისრაელის კომპანია MYS არქიტექტორის მიერ არის შექმნილი. მის ინტერიერზე კი მანჰეტენზე ერთ-ერთმა ყველაზე პოპულარულმა ინტერიერისტმა ვისენტე ვულფი მიზრუნა. სწორედ მისი დახმარებით დაიგეგმა შვიდი საცხოვრებელი ბინის მაკეტი და ჰარმონიულად მოერგო შენობის სტრუქტურას. რა თქმა უნდა, მომხმარებელს აქვს საშუალება, რომ თავისი პროექტიც გააკეთოს, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ თავაზობთ ოპტიმალურ დაპროექტებას. ეს არის 59 კვადრატი და გათვლილი არის ალბათ მარტოხელა ადამიანზე, ან ახალგაზრდა წყვილზე. ხედავთ, რომ არის ძალიან სივრცე და სინათლე ჩანს, ეს ყველაფერი მიღწეულია ღია სივრცით და ნათელი ფერებით. ჩვენ არ ვყიდით კვადრატულ მეტრებს, ჩვენ ვყიდით მთლიან აი ამ ინფრასტრუქტურას, რომელიც დღეს იმის გათვალისწინებით, რომ დროის ესეთი დეფიციტია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერი არის ერთ სივრცეში. თბილისი გარდენში არსებულ 172 ბინას საკუთარი ტერასა გააჩნია, რომელიც მაცხოვრებლებს დამატებითი კომფორტის შექმნის საშუალებას აძლევს. ადამიანებს ფაქტიურად აქვს დამატებითი გარე საზაფხულო ფართი. იწყება 19-დან და 36 კვადრატამდე ადის ტერასის ფართი. ანუ ფაქტიურად რაღაც პატარა აგარაკით შეგიძლიათ აგარაკის ტერასაც კი მოიწყოთ ქალაქის პირობებში. გარდა განსაკუთრებული ინტერიერის და დახვეწილი მშენებლობის სტილისა კომპლექსი მთლიანად ენერგოეფექტურია. გარე კედლები გამაგრებულია ენერგოეფექტური მასალით. ასევე ენერგოეფექტური მასალისგან არის დამზადებული კარფანჯარაც, რაც საშუალებას იძლევა ბინები ენერგიის დაკარგვის გარეშე მეტი სინათლით გაავსოს. მნიშვნელოვანია, რომ კარფანჯარა ჩვენთან არის მთელი პროექტის ფარგლებში არის ალუმინის კარფანჯარა, რომელიც ამ ეტაპზე ყველაზე ხარისხიანად შეიძლება მომხმარებელმა ჩვენს ბაზარზე იშოვოს. და თვითონ ჩვენს პროექტს აქვს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქვს ტექნიკური აივნები, რაც განაპირობებს იმას, რომ ფასადს, რომელსაც ჩვენ შეუყურებთ და დღეს ძალიან მოგწონს, არ გაფუჭდება და ეგრეთ ცუდად რო ვთქვათ, არ დამახინჯდება, რადგან ყველა ეგრეთ წოდებული გათბობის სისტემისთვის, ბოილერებისთვის, ყველა სართულს აქვს თავისი ტექნიკური აივანი. შენობაში განსაკუთრებული ზომებია მიღებული უსაფრთხოების მიმართულებითაც. თბილისი გარდენსის სახანძრო სისტემა და სეისმოლოგიური მდგომარეობა საერთაშორისო აღიარებულ სტანდარტებს აკმაყოფილებს. პროექტის დასრულება 2018 წლის 1 აპრილს იგეგმება. დილის დაწყებისათვის არ არის სუდი, მე მგონი გადასულ ასეთი ღრუბლები და სილამაზე და მithumetes პერსპექტივა რომ შესაძლებლობა გაჩნდეს ასეთ არაჩვეულებრივ გარემოში ვიცხოვროთ. ლიკა გარდავა დღეს პროპერტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი თეა ლომინაძეს თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორის მასპინძლობს და დაერწმუნებულა რომ კიდევ ბევრ საიდუმლოს გაგვიმხანა სწორედ გარდენსის გარემოზე და იმ საცხოვრებელ შესაძლებლობაზე, რომელსაც ეს კომპლექსი იძლევა. ლიკა დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, ალბათ სიუჟეტის ნახვის შემდეგ შენც და მაყურებელიც დამეთანხმება იმაში, რომ თბილისი გარდენსის გლობალური ამბიცია ნამდვილად საფუძვლიანია, რადგან ის რეალურად აერთიანებს მსოფლიოში წამყვანი არქიტექტურული დიზაინერული კომპანიების სახელებს და რეალურად ახალ სტანდარტებს აწესებს უძრავი ქონების სექტორში. თუ როგორი იქნებოდა კონცეფცია, ამის შესახებ ჩემი არაჩვეულებრივი სტუმარი თეიკო ისაუბრებს. თეიკო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ დღევანდელი ჩვენი რუბრიკის სტუმარი. მადლობა თქვენ, მოგესალმებით დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. როგორი იქნებოდა თბილისი გარდენსის კონცეფცია? ეს არის მოკლე ასე ვთქვათ ინფორმაცია, რომ მივაწოდოთ მაყურებელს დეველოპერული კომპანიის შესახებ. ეს არის უმსხვილესი გლობალური საინვესტიციო კომპანია, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით $1 მილიარდამდე პროექტებს ანვითარებს, ანუ მათი პორტფოლიო აი ამ ესეთი მასშტაბურია. რატომ თბილისი, რატომ ეს ლოკაცია და რატომ ნიუ-იორკული ასე ვთქვათ კონცეფცია?
კონცეფცია. მოგესალმებით. გეტყვით რომ კვადრუმ გლობალი საქართველოში ოპერირებს ორი სხვადასხვა პროექტით. ეს არის East Point-ი, რომელიც პრინციპში უკვე გარკვეულწილად თავის სახელი დაიმკვიდრა და თავისი ადგილი დაიმკვიდრა და მეორე არის თბილისი Gardens-ი. ზოგადად კვადრუმ გლობალი ფლობს სხვადასხვა ტიპის უძრავ ქონებას, მათთვის შოპინგ ცენტრი პირველია, რომელიც არის თბილისში, ხოლო ეგრეთ წოდებულ residentials ისინი ფლობენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. ისინი საკმაოდ დივერსიფიცირებული პორტფოლიოა. ქონდათ გამოცდილება, რომ გაეკეთებინათ residential როგორც აღნიშნეთ, თუმცა ადგილობრივი ბაზრის შესწავლის შემდეგ გადაწყვიტეს, რომ მათ როგორც შენ აღნიშნე, რაღაც თვისობრივად ახალი შეეთავაზებინათ ბაზრისთვის. ეს არის როგორც მშენებლობის კუთხით, სტანდარტების კუთხით, ეს არის როგორც დიზაინის კუთხით და აქცენტი სწორედ დიზაინზე გაგვეკეთებინა, ინტერიერის დიზაინზე გაგვეკეთებინა. მნიშვნელოვანი იყო გამწვანების მომენტი, ასე ვთქვათ და მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს ყოფილიყო მაინც ურბანული განვითარების ფარგლებში, ანუ ქალაქის ცენტრში. როდესაც შეირჩა ეს ადგილი და მაგ მომენტისთვის იყო შესაძლებლობა იყო, ასე ვთქვათ, გამოტანილი ეს კონკრეტული მიწა აუქციონზე, ბუნებრივად ეს ადგილი არის ძალიან გამწვანებული და გამომდინარე იქიდან რომ მშენებლობას რაღაც თავისი სივრცე ჭირდება და ეს ბუნებრივი გამწვანება მაქსიმალურად შეგვენარჩუნებინა, სწორედ აქედან წამოვიდა სათამბჯენის იდეა, რომ პროექტი წასულიყო ვერტიკალურად და რაც შეიძლება მეტი არსებული გამწვანება ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ხელუხლებელი. ამასთან ერთად გამწვანებაზე დავამატებ, რომ პროექტის ფარგლებში $1 მილიონ მეტი იხარჯება უშუალოდ ლანდშაფტის განვითარებაზე. ამაზეც საერთაშორისო იტალიური კომპანია მუშაობს, რაც განაპირობებს იმას, რომ მაცხოვრებლებს მთელი წლის განმავლობაში ექნებათ გამწვანებული ლამაზი საკუთარი პარკი, სადაც განტვირთვას, ვარჯიშს, ჯანსაღი ცხოვრების წესს ყველაფერს ერთად ცხოვრობენ. გარკვეულად პატარა მიკროკლიმატი იქმნება აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით. სრულიად გეთანხმებით ეიკო, იმიტომ რომ რეალურად ქალაქის ცენტრში აი ესეთი ოაზისი, ესეთი გამწვანებული, ასე ვთქვათ, გარემოთი ძალიან იშვიათობაა, ალბათ სამწუხაროდ იშვიათობაა და სწორედ ამიტომაც თბილისი Gardens-თან იცით რა არის რაღაცა გამწვანება, თითქოს და უკვე მომხმარებელს ცოტა გაცვეთილი სიტყვებიც არის, მაგრამ აი შოურუმშიც თქვენს გაჩვენეთ და გვაქვს ზუსტი მაკეტი, სადაც გვაქვს ნაჩვენები ზუსტად ჰექტარებში გამოყვანილი ის პარკი, რომელიც მშენებლობის ხელუხლებელი რჩება და გარანტია იმისი, რომ შენ ნამდვილად გამწვანებულ გარემოში იცხოვრებ და მომდევნო ეტაპებზე ამას არაფერი არ ემუქრება. კიდევ ერთხელ რომ დავაკონკრეტოთ ის ინფრასტრუქტურა, რაც პოტენციურ მაცხოვრებლებს დახვდება თბილისი Gardens-ში. დიდი სიამოვნებით, თუ რაღაც სიამაყის გზნობა მირჩება ხოლმე. ეს არის ლობი კონსიერჟის მომსახურებით, ეს არის ოლიმპიური სტანდარტის საცურაო აუზი, ეს არის ბავშვებისათვის ეგრეთ წოდებული ლაგუშატნიკი, ეს არის სავარჯიშო დარბაზი, ეს არის ბიზნეს ლაუნჯი, ეს არის ღონისძიებების დარბაზი და ამ ყველა მომსახურებით მხოლოდ ჩვენს მაცხოვრებლებს შეეძლებათ რომ ისარგებლონ და რა თქმა უნდა საბავშვო ბაღი. ანუ ყველა ტიპის ასე ვთქვათ ცხოვრების სტილი არის შეჯერებული აი ამ ერთ საცხოვრებელ კონცეფციაში. გვაქვს 7 ტიპის ბინა, როგორც სიუჟეტში აღნიშნეთ და აქედან გამომდინარე 7 ტიპის ბინა მორგებულია ნებისმიერი ადამიანის მოთხოვნაზე. ანუ ვიწყებთ ყველაზე პატარა კვადრატულობით, რაც არის 59.6 კვადრატი და უკვე ადის შესაბამისად მაქსიმალური კვადრატულობა რა შეადგენს? მაქსიმალური კვადრატულობა შეგვიძლია, რა თქმა უნდა, გვაქვს პენტჰაუსები, რომელიც 300 კვადრატია, თუმცა გვაქვს უკვე პრაქტიკა, რომ რამოდენიმე მომხმარებლის, ასე ვთქვათ, მოთხოვნებით, რამოდენიმე ბინა გავაერთიანეთ. ამიტომ ამაზეც, ასე ვთქვათ, მოქნილები ვართ და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მოვარგოთ ჩვენს მაცხოვრებლებს ძალიან ესეთი საინტერესოა და მოუხიბლელია. მე უკვე, ასე ვთქვათ, ფანი გავხდი თქვენი დიზაინერის, ეს არის ამერიკელი წარმატებული დიზაინერი, რომელიც House Beautiful-ის ათეულში, საუკეთესო ათეულში მოხვდა და როდესაც მისი შექმნილი შოურუმი დავათვალიერე, ნამდვილად მივხვდი, რომ ეს არის რაღაც ახლებური სტანდარტი, ახლებური ხედვა ქართულ ბაზარზე. აი ამ მიმართულებით მაინტერესებს, რამდენად ეძლევა იმის შესაძლებლობა პოტენციურ მყიდველებს, მობინადრეებს, რომ ჩაერთონ დიზაინის შექმნის პროცესში, რამდენად ემუშავება დიზაინერი, ვთქვათ, მობინადრეებს. თუ ეს არის უკვე ესეთი მზა პროდუქტი, რასაც დავუშვათ შესთავაზებთ თქვენს მობინადრეებს. დეტალურად ამაზე, სწორედ როდესაც თავიდან აღნიშნე
აღნიშნე, რომ როგორ იქნებოდა პროექტი. ინვესტორებისთვის ის, რომ რაღაცა ხარისხიანი მშენებლობა ყოფილიყო, ეს იყო უპირობო მოცემულობა. შესაბამისად, აქცენტი იმაზე, რომ აი ჩვენ ხარისხიანი მშენებლობა გვაქვს, ეს არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ ეს პროექტი ყოფილიყო ისეთი ამბიციური, როგორც გვინდოდა და აქცენტი გავაკეთეთ ინტერიერის დიზაინზე. ამისთვის ეს რაღაც გარკვეულწილად ვიძახით ხოლმე, რომ შეიძლება ჩაითვალოს, რომ საჩუქარია ან ბონუსად მოყვება, იმიტომ რომ ვინსენტ ულფი არის ნიუ-იორკელი, ძალიან მანჰეტენ ბეის, ასე ვთქვათ, ძალიან გავლენიანი დიზაინერი. 2009 წელს ის აღიარეს როგორც დიზაინ აიკონად. მასთან მოხვედრა არ არის მხოლოდ დიდ ფინანსებთან დაკავშირებით. მას სურვილიც უნდა კონდეს, თავისუფალი დროც უნდა კონდეს და მოკლედ ჩვენ დიდი ძალისხმევის შედეგად დაგვთანხმდა, რომ ემუშავა ამ პროექტზე. შესაბამისად, პროექტის ფარგლებში რამოდენიმეჯერ იყო საქართველოში, შეისწავლა როგორც ადგილობრივი ბაზარი, ასევე ჩვენი კულტურული მომენტები, რომ დიზაინი, რომელსაც ჩვენ თავაზობთ, ორგანული ყოფილიყოს და ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის და მას შეიმუშავა გარკვეული ადაპტაცია ქართულ გემოვნებაზე და აუცილებლად, რა თქმა უნდა, თავისი ხედვით და მას შეგვიქმნა რამოდენიმე ინტერიერის ვერსია, სადაც მომხმარებელს აქვს საშუალება, რომ ამის ფარგლებში ან ერთი ზუსტად ის მოდელი აირჩიოს, რომელიც ჩვენთან შოურუმში არის, ან მისი შექმნილი ინტერიერიდან აწყოს უკვე საკუთარი სურვილით. აქვე მინდა მოქნილობა გარკვეულწილზე აქ ჩვენთან, რა თქმა უნდა, არის შესაძლებლობა რომ იყიდოს როგორც თეთრი კარკასი, ასევე რემონტით და უკვე რემონტით მოდის ვინსენტის ინტერიერთან ერთად. ესე იგი, თეიკო, როდის იგეგმება პროექტის დასრულება, ასე ვთქვათ, შესახლება? პროექტის ჩაბარება იგეგმება მომდევნო წლის 1 აპრილს, ანუ ეს უკვე კონტრაქტში ყველა ბინადარმა უკვე იცის, რომ 1 აპრილს შეძლება შესვლას და მინდა აღვნიშნო აქვე, რომ საერთო ფართებიც, ანუ რა ის ინფრასტრუქტურა, რომელზეც ვისაუბრე, ეს არის აუზი, ჯიმი, თუ ყველა სხვა ის დანარჩენი, ეს ყველაფერიც ასევე შექმნილია ვინსენტ ვულფის მიერ. ანუ საზოგადოებრივი სივრცეებით, მისი ინსპირაციით არის შექმნილი. განცდა, რომ არა მხოლოდ საკუთარ ბინაში, არამედ ზოგადად სივრცეში რომ შედიხართ, დამეთანხმებით, რომ ვიღებთ რაღაც მართლა თვისობრივად განსხვავებულ სივრცეს და პროდუქტს. ძალიან კარგი. თქვენი სამომავლო გეგმების შესახებ მინდა გითხოთ, რამდენად გეგმავს ინვესტორი საქართველოში კიდევ რიგი სხვა პროექტების რეალიზებას და რა მიმართულებით? იცით რა არის ჩვენს ინვესტორებს ესე რომ ვთქვათ უყვართ რაღაც საქართველოს იგამოსი რომ არის ორი დიდი პროექტი რომელიც არის ის პოინტი როგორც აღნიშნე და თბილისი გარდენსი სამომავლოდ კონკრეტულ რაიმე პროექტზე მიჭირს თქმა თუმცა ამ ორივე პროექტის ფარგლებში და ზოგადადაც განვითარების პერსპექტივა არის და რა თქმა უნდა ისე უძრავი ქონების ბიზნესში რადგან ამ საინვესტიციო ფონდის ძირითადი საქმიანობა სწორად უძრავი ქონებაა. ძალიან სასიამოვნო. დიდი მადლობა თეიკოს სტუმრობისთვის. თბილისი გარდენსის არაჩვეულებრივი პროექტის პრეზენტაციისთვის. მაყურებელს კი წარმატებულ ინვესტიციას ვუსურვებ უძრავ ქონებაში და მიხარია რომ ჩვენი რუბრიკის რადარში სწორედ ესეთი მაღალი სტანდარტების დეველოპმენტი მოხდა დღეს. სხვა მოლოდინი პრინციპში ლიკა ქარდავასგან არც არსებობს, მხოლოდ მაღალი სტანდარტი და თან ასეთი არაჩვეულებრივი გარემოთი. მადლობა მას ასეთი საინტერესო რუბრიკისათვის და კიდევ ერთი ახალი და ძალიან საინტერესო კომპლექსის შესახებ ნამდვილად მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოწოდებისთვის. ადგილობრივებზე ვიზრუნოთ, ახალ ტურისტებზე უნდა გადავიდეთ, როგორ ემზადება თბილისი ახალი ტურისტული სეზონისათვის, რა სახის ინფრასტრუქტურა, ობიექტები და ფრენებია დამატებული და რას ფიქრობენ უკვე ჩამოსული ტურისტები საქართველოზე. დედაქალაქის გამოწვევები, გეგმები და პერსპექტივები ზაფხულის ტურისტული სეზონისათვის. ნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში და მოგვიანებით უკვე მაია სიდამონიძე შემოგვიერთდება გიორგი ჩოგოვაძესთან ერთად. მიუხედავად არასტაბილური ამინდებისა, დედაქალაქში სინოპტიკოსებიც ხელზაფხულს ვარაუდობენ. ახალი ტურისტული სეზონისთვის მზადება კი უკვე 2 თვეა დაწყებულია და სიახლეებით საკმაოდ დაგროვდა. ახალი ტურისტული ობიექტები, კვების ობიექტები, სასტუმროები და საჰაერო ფრენები. მოკლედ, ზაფხული იწყება აქ. საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ზაფხულის სეზონისთვის მარკეტინგულ კამპანიას 14 ქვეყანაში ახორციელებს, რისთვისაც ჯამში 7 მილიონ ლარზე მეტი იხარჯება. თუმცა მანამ სანამ ქალაქში ახალი სეზონი აქტიურ ფაზაში გადავა, საჯარო და კერძო სექტორის წარმომადგენლები ტურისტული პროდუქტების განვითარებისა და მომსახურების ხარისხის გაუმჯობესების კუთხით გარკვეულ სამუშაოებს ატარებენ. ახალ სტანდარტებს ნერგავენ და რაც მთავარია, ახალ ობიექტებს ამატებენ. მაგალითად 2017 წლის ზაფხულში თბილისში რამდენიმე ახალი სასტუმრო გაიხსნა. მათ შორის სასტუმროების
საერთაშორისო ოპერატორმა აკორ ჯგუფმა სამვარსკვლავიანი სასტუმრო იბის თაილ თბილისი გახსნა, რომელიც ჯამში 119 ნომერს აერთიანებს და შესაბამისად ტურისტების განვითარების კიდევ ერთი დამატებითი საშუალება და ტურიზმის განვითარების წინაპირობაა დედაქალაქში. სასტუმროში ამჯერად 30 ადამიანია დასაქმებული, რომლებმაც მომსახურების მიმართულებით სპეციალური გადამზადება გაიარეს, უმეტესობა მათგანი კი საქართველოს მოქალაქეა. მინდა აღნიშნო ამ ზაფხულს ყველაზე მაღალი დატვირთულობა აღინიშნება მთელ ქალაქში და საკმაოდ კარგად იტვირთება უკვე ჩვენი სასტუმრო იბის თაილსი. რაც შეეხება სეგმენტს, გამოვყოფდი რუსეთს, ყაზახეთს, ევროპას და აზიური ქვეყნებიდან აგრეთვე. სასტუმროში ნომრის ღირებულება მერყეობს $138-დან $178-მდე, სადაც შედის დილის საუზმე და დღგ-ც, ერთადგილიანი, ორადგილიანი, სამადგილიანი განთავსებით და გვაქვს აგრეთვე ლუქსის ტიპის ნომრები, რომლებიც საოჯახოდ გამოიყენება. რაც შეეხება ქართული ბრენდის სასტუმროს, რომელიც მიმდინარე წლის ზაფხულიდან მოემსახურება როგორც ტურისტებს, ასევე ადგილობრივ მოსახლეობას, ეს იოტა ჰოთელ თბილისია, რომლის სახელიც ქართული უძველესი ბგერიდან იოტადან მომდინარეობს. გარდა ამისა, მის მშენებლობასა და კეთილმოწყობაშიც კი ეკოლოგიურად სუფთა და რაც მთავარია, ქართული ხის მასალებია გამოყენებული. სასტუმრო 5 ვარსკვლავიანია და 90 ნომერზეა გათვლილი. შესაბამისად, მსგავსი ტიპის ინვესტიციები ტურისტების რაოდენობის ზრდის პარალელურად საქართველოსთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ხდება. ჩვენი სასტუმროს ტერიტორიაზე არის განთავსებული რესტორანი ღუმელი, რომელიც მომხმარებელს სთავაზობს ქართულ და ევროპულ კერძებს, იოტა გარდენი, რომელშიც შეგიძლიათ დააგემოვნოთ იაპონური და ევროპული სამზარეულო და ღვინის შემეცნებითი ბარი, ღვინის ობსერვატორია. რა მოგწონთ დედაქალაქში და რა არის გამოსასწორებელი? ჩვენ ეს კითხვა თბილისში ჩამოსულ ტურისტებს დავუსვით და როგორც გამოკითხვებიდან ირკვევა, ქვეყანაში მთავარ გამოწვევად ისევ და ისევ მომსახურების ხარისხი და კვალიფიციური კადრის ნაკლებობა სახელდება, თუმცა მიუხედავად ამისა, თბილისი ძველი უბნებითა და უნიკალური არქიტექტურით მაინც ახერხებს მათ გაოცებასა და აღტაცებას. ძალიან მომწონს აქაურობა, სიძველისა და თანამედროვეობის საოცარი ნაზავია. დამაუცა იმ ფაქტმა, რომ ქალაქის ცენტრში ჩანჩქერი ჩამოდის. ნარიყალას ნაგებობები, ეკლესიები და პატარა მყუდრო კაფეები ნამდვილად გემოვნებიანად არის შეზავებული ერთმანეთში. გაუცებული ვარ. რაც შეეხება პრობლემას, მთავარი არის ენის ბარიერი და ხშირად პერსონალთან კომუნიკაცია მიჭირს. განსაკუთრებით მომეწონა არქიტექტურა, ხალხი და საკვები. ფიქრობ, ცოცხალი და ნათელი ქალაქია, დიდი ტურისტული პოტენციალით. ბოლოს 2 წლის წინ ვიყავი საქართველოში და შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან შეცვლილია აქაურობა ამ პერიოდის განმავლობაში. ძალიან მომწონს ახალი ინფრასტრუქტურა, რაც დაემატა და ხალხიც უფრო ცოცხალი და აქტიური გახდა. ინგლისური წელს უფრო მეტმა ადამიანმა იცის. ვფიქრობ, რამდენიმე წელიწადში რომ ჩამოვალ, უფრო გაუმჯობესებული სურათი დამხვდება. გარდა სასტუმროებისა, ზაფხულის სეზონიდან საქართველოს ავიაბაზარს კიდევ 6 კომპანია შეემატება. მათ შორის ოპერირებას იწყებს ბაჰრეინის სამეფოს წამყვანი ავიაკომპანია Galfiari, რომელიც ბაჰრეინის მიმართულებით რეგულარული საჰაერო მიმოსვლის შესრულებას 2017 წლის 22 ივნისიდან ზაფხულის სანავიგაციო სეზონის ბოლომდე გეგმავს. დღევანდელ დღეს არის ჩვენთვის ისეთი მნიშვნელოვანი ისტორიული დღე, ზოგადად ჩვენთვის როგორც კომპანიისთვის, ისევე როგორც სახელმწიფოსთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტობრივად გაიხსნა 2 ახალი მიმართულება საქართველოს. ეს არის უპირველეს ყოვლისა ბაჰრეინიდან, ბაჰრეინის სამეფოს ეროვნული ავიახაზები Galfiari, რომელიც დღეს უკვე პირველი საინაugurაციო ფრენა ჰქონდა ბაჰრეინი თბილისის მიმართულებით. როგორც მოგეხსენებათ, Galfiari არის 5 ვარსკვლავიანი ავიაკომპანია, რომელიც ოპერირებს საქართველოში კვირაში 3 სიხშირით საწყის ეტაპზე, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი მოთხოვნა წამოვიდა საქართველოსთან მიმართებაში, კონკრეტულად Galfis ქვეყნებიდან, ჩვენ უკვე მოხარულები ვართ, რომ გაგიზიაროთ, რომ 23 და 25 რიცხვში უკვე დამატებითი რეისები დავამატეთ, რომლებიც უკვე მსავსეა. დედაქალაქი ზაფხულისთვის უკვე მზად არის, ახლა კი ჯერი უკვე ტურისტებზეა. მაგათ ჩვენ მემზადებით დასვენებისთვის თბილისი ემზადება იმის რომ ბევრ დამსვენებლებს უმასპინძლოს და არა მხოლოდ თბილისი, ნახლა კი სწორედ ამ ნაწილზე და კიდევ უფრო ვრცლად ვისაუბრებთ იმ მთავარ თემებზე, რომელიც მარიამ ადამიამ რეპორტაჟში გამოყო. მაია სიდემოინძე, პროთრელო ჯორჯიას მმართველი პარტნიორი გიორგი ჩოგოვაძეს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს მასპინძლობს. მაიკო დილამშვიდების. დილამშვიდების ანა, როგორც ნახეთ მარიამის საინტერესო სიუჟეტში, წლევანდელი ზაფხულის ტურისტული სეზონი საკმაოდ ბევრი სიახლეებით არის სავსე, როგორც ინფრასტრუქტურული
დაკავებული ასევე ახალი ტურისტული პროდუქტების კუთხით და ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით და დღეს ჩვენს სტუმართან ერთად ბატონ გიორგი ჩოკოვაძესთან ერთად უფრო დეტალურად განვიხილავთ ამ სიახლეებს და გარკვეულწილად ალბათ ზაფხულის ტურისტული სეზონის პროგნოზებსაც სტატისტიკური კუთხით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ ტურიზმის რუბრიკაში. მოგესალმებით ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის სახელით. დიდი მადლობა. გიორგი, ზაფხულის ტურისტული სეზონი უკვე დაწყებულია. მიუხედავად ცუდი ამინდებისა, ტურისტების რაოდენობა წელსაც, ასე ვთქვათ, საკმაოდ მკვეთრად არის გაზრდილი წინა წელთან შედარებით. ხომ არ გავგეკეთებდით პატარა რეზუმეს პირველ რიგში სტატისტიკურად და მე უკვე კონკრეტული პროექტების მიხედვით? თქვენ დამაყურებელმა იცის, რომ 2016 წელიწადი იყო უნიკალური წელიწადი, რეკორდული წელიწადი რამოდენიმე პარამეტრით. ეს იყო პირველი წელი, როდესაც 6 მილიონს გადაწყდა საერთაშორისო ვიზიტების და მოგზაურების რაოდენობა ჩვენ ქვეყანაში და პირველი წელიწადი, როდესაც შემოსავალმა საერთაშორისო ტურიზმიდან $2 მილიარდ გადააჭარბა. 2017 წლის 5 თვის მონაცემები გვაქვს ჩვენ უკვე ხელში, იანვრიდან მაისის ჩათვლით და შეგვიძლია უკვე თამამად ვივარაუდოთ, რომ 2017 წელიწადი იქნება ახალი რეკორდების წელიწადი და ამის თქმის საშუალებას და საფუძველს გვაძლევს ის, რომ 5 თვის მონაცემებით 25%-ით არის გაზრდილი ტურისტების რაოდენობა, ისინი ვინც 24 საათი და მეტი ჩერდებიან ჩვენ ქვეყანაში და 10%-ით არის გაზრდილი საერთაშორისო მოგზაურობის ზრდაზე უკვე ავედით 2017 წელს. რაც შეეხება უკვე კონკრეტულ ახალ პროექტებს, პირველ რიგში არ შემიძლია არ შევეხო ჩვენი, ასე ვთქვათ, ახალი კლიპის წარმატებას, რომელიც კანის სარეკლამო ინდუსტრიამ რითი შეიძლება გარდა იმისა, რომ რეალურად ეს ძალიან დიდი წარმატება არის ჩვენი სარეკლამო ინდუსტრიისთვისაც და საქართველოსთვისაც ტურისტული კუთხით, რა შეიძლება ეს ნიშნავდეს კიდევ? 2016 წლის ბოლოს, როდესაც ჩვენ უკვე დავინახეთ, რომ 6 მილიონიან ზღვარს ნიშნულს პირველად გადაცდებოდა ჩვენი ქვეყანა, სხვათა შორის პირველი შეკითხვა ბევრ ადამიანში იყო, როდის შემოვიდა ეს 6 მილიონი, როდიდან დავიწყეთ ათვლა. ეს იყო ლაპარაკი ერთ კონკრეტულ წელიწადში მიღწეულ ნიშნულზე. 1 იანვრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით ეს 2016 წელი იყო გამორჩეული, რომ პირველად გადალახა ჩვენმა ქვეყანამ 6 მილიონიანი ნიშნული. სწორედ ამის აღსანიშნავად ჩვენ გადავწყვიტეთ საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციამ, რომ გადაგვიღოს სპეციალური საპრომოციო ვიდეორგოლი, რომელიც ასახავდა ჩვენ ქვეყანაში მე-6 მილიონე ტურისტის შემოსვლას. ამის მერე გაგრძელდა პროცესი იმით, რომ პრემიერ-მინისტრმა გამოთქვა თანხმობა ამ პროექტში მონაწილეობაზე და მას ნამდვილად არ უმტყუნა ინტუიციამ ეს ვიდეორგოლი მისი მონაწილეობით პირადად პრემიერ-მინისტრის მონაწილეობის შედეგად გახდა არა მარტო ტურიზმის, თუნდაც ქვეყნის საიმიჯო ვიდეორგოლი. თავიდანვე ძალიან დიდი ინტერესი იყო, როგორც საქართველოში, ასევე რისთვისაც იყო ეს გათვლილი საერთაშორისო ბაზრებზე ამ ვიდეორგოლის მიმართ და ეს ყველაფერი დასრულდა იმით, რომ კანის ფესტივალზე ეს არის ვიდეო პროდუქციის და ვიდეორგოლების ყველაზე დიდი აღიარების პლატფორმა მთელ მსოფლიოში. ჩვენ პირველად საქართველოს ისტორიაში ავიღეთ ვერცხლის და ბრინჯაოს. ჩვენ ეთერს გარეთ ვიხმართ კიდევ ეს, რომ მეორე სეზონიც მოსალოდნელია ამ კლიპის. მე რამდენი ტურისტი უნდა ვიზავო 2017 წელს. ჩვენი ამოცანა და ძალიან დიდი სურვილი იქნება, რომ მე-7 მილიონე ტურისტის შემოსვლა აღნიშნოთ 2017 წლის ბოლოს. მე ამის საფუძველს კიდევ ისევ და ისევ მაძლევს თქმის საშუალებას ის, რომ 2017 წლის 5 თვის მონაცემები ეს ტემპი, ეს ტენდენცია თუ შევინარჩუნეთ, თუ ამინდმა ხელი არ შეგვიშვალა, მაშინ აი ამ ტენდენციით ჩვენ მივახცევთ. პრინციპში ტენდენცია უკვე იქით მიდის, რომ თუ ასეთი ზრდის ტენდენცია შენაშრუნდა მომდევნო წლებშიც, მალე ტურისტების რაოდენობა სამჯერ აღემატება საქართველოს მოსახლეობას. მე მგონი ტელეგრაფში იყო ამას წინათ სტატია, რომ იყო ქვეყნების ჩამონათვალი, სადაც ტურისტების რაოდენობას აღემატება. ეს რა თქმა უნდა ძალიან კაია, იმიტომ რომ საქართველოს ალბათ როგორც ბაზარს ზრდის ბიზნეს სექტორისთვისაც და ბიზნესის განვითარებისთვისაც ალბათ კარგია. რა შედეგები შეიძლება იყოს წლევანდელ წელს ახალი ფრენების დამატებით? განსაკუთრებულად მე როგორც ვაკვირდები არის გალფის რეგიონის, ასე ვთქვათ, ქვეყნებში პირდაპირ რეისები. სპარსეთის ყურის ბაზრების ათვისება ზოგადად კარგი success story-ა, წარმატების ისტორია არის, თუ ქვეყანა ამ შემთხვევაში საქართველოზე რა თქმა უნდა საუბარი, სხვადასხვა უწყების ჩართვით, როგორ ავითვისეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ბაზარი ჩვენთვის. მაყურებელს ახსოვს, რომ 3 წლის წინ და ახლობით 3 წლის წინ არ არსებობდა ტურისტი
დუბაიდან და სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან, პირიქით აქედან მიდიოდნენ ადამიანები სხვადასხვა მიზნით, ან დასასვენებლად, ან საშოპინგოდ და ასე შემდეგ. ჩვენ ძალიან კოორდინირებულად თელმა მთავრობამ მოახერხა ის, რომ სპარსეთის ყურე და მისი სხვადასხვა ქვეყნები არიან ძალიან აქტიურად დაინტერესებული საქართველოში მოგზაურობით. აქ იყო ჩართული იუსტიციის სამინისტრო და პირადად ქალბატონი თეატრულოკიანი, ვინც ჩვენთან ერთად მოგზაურობდა სპარსეთის ყურის ქვეყნებში, იმისაც რომ შეგვესწავლა თუ რა საიმიგრაციო პროცედურებია ამ ქვეყნებში. საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ ის, რომ სპარსეთის ყურის მწვანე ბარათის მფლობელებს, რეზიდენტებს, ანუ სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლებს, ვინც ამ ქვეყნებში მუშაობენ, ან მცირე ბიზნესი გააჩნიათ, მივეცით უვიზო შემოსვლის საშუალება. ამა ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ მგზავრთნაკადი მარკეტინგული კამპანიების და საინფორმაციო კამპანიების შედეგად მნიშვნელოვნად გაიზარდა. მგზავრთნაკადმა გაზარდა ავიარეისების რაოდენობა, როგორც არსებული ავიაკომპანიების შემთხვევაში, ასევე ახალი ავიაკომპანიების შემოსვლის კუთხით და დღესდღეობით სპარსეთის ყურის ქვეყნები არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო სტრატეგიული ბაზარი ჩვენთვის. თუმცა ის რომ დღესდღეობით მიუხედავად რაოდენობებისა, მაინც შედარებით დაბალმხარჯვალიანი სეგმენტი შემოდის საქართველოში. ალბათ იმიტომ, რომ ინფრასტრუქტურაც ჯერჯერობით არ არის შესაბამისი მომსახურების ხარისხიც და ჯერ კიდევ რაღაც გარკვეული ნაბიჯები გვაქვს წინ გადასადგმელი, მაგრამ რა შეიძლება გავაკეთოთ მომავალში, რომ შედარებით უფრო მაღალმხარჯვალიან, თუნდაც ევროპის ქვეყნების სეგმენტებზე გავიდეს საქართველო? ჩვენ გარდა სპარსეთის ყურის ქვეყნებისა, ამოცანა გქონდა, რომ გაგვეზარდა არსებული ბაზრებიდან ტურისტების რაოდენობა და ევროპიდანაც, მათ შორის და ეს რაოდენობა იზრდება. თუმცა ევროპის ბაზრების მიმართულებით ასევე მნიშვნელოვანი ახალი ავიაკომპანიების დამატება, იმიტომ რომ ევროპელი მომხმარებელი უფრო განებივრებულია და მას უფრო კომფორტული და მრავალფეროვანი არის ხელს უწყობს. ვიცი რომ ქართველებს ხელს უწყობს რომ ევროპაში მოგზაურონ, მაგრამ პირიქით ხელს უწყობს. მეცაც გეტყვით, ტურიზმის ადმინისტრაცია ვიზი არის გახსნის რეისების გახსნასთან ერთად იმ ქალაქებში აკეთებს მარკეტინგულ აქტივობებს, მათ შორის ავიაკომპანიასთან ერთადაც, იმიტომ რომ ჩვენ მარკეტინგული თანხები ყოველთვის შეზღუდულია ყველა ქვეყანაში და ჩვენ პრიორიტეტის ვაძლევთ იმ ქალაქებს და იმ ქვეყნებს, სადაც პირდაპირ ავიამიმოსვლა არის. ასე რომ სექტემბრიდან თქვენ გახსოვთ 7 ახალი მიმართულება დაემატა ვიზერს და ჩვენ ფეხდაფეხ და მათთან ერთად ვითვისებთ ამ ახალ ბაზრებს. რა იგეგმება check-in Georgia-ს ფარგლებში? ალბათ ბევრს საინტერესებს, როგორც ქართულ მაყურებლებს, ალბათ მეზობელ ქვეყნებიდან ჩამოსულ ტურისტებსაც. Check-in Georgia წელსაც გრძელდება დიდი სახელებითაც, ასევე სხვადასხვა ქართული პროექტითაც, რომელთაც ძირითადი ნაწილი განხორციელდება Black-Sea არენაზე. ეგრეთ წოდებულ სელებრიტებს თუ ველოდებით? ველოდებით სელებრიტებსაც, რა თქმა უნდა. საიდუმლოა თუ? საიდუმლოა, ჩვენ ამ კონცერტების ორგანიზებით არ ვართ დაკავებული ამ შემთხვევაში და სულ მალე დაანონსდება ყველა ის ღონისძიება, რომელიც ჩატარდება Black-Sea არენაზე, სხვა მიმართულებებითაც, ის პროექტები, რომელიც პირდაპირ დაფინანსებით არ სარგებლობს სახელმწიფოდან, მაგრამ მონაწილეობენ Check-in Georgia-ს პროგრამაში, ისინი თავის ნაწილ ღონისძიებებს დაანონსებენ. ჩვენ ასევე წავიკითხეთ სიახლეები, რომ აზერბაიჯანთან ერთად იგეგმება საერთო ტურისტული პროდუქტებზე, ასე ვთქვათ, მუშაობის დაწყება. რა უნდა იყოს ეს საერთო ტურისტული პროდუქტი? მოგახსენებთ ტურისტული ნაკადები განსაკუთრებით იმ ტერიტორიებიდან, რომელიც დაშორებულია საქართველოსთან მნიშვნელოვნად, ხშირად არის მოთხოვნა, რომ რამოდენიმე ქვეყანა ნახონ რეგიონში მოგზაურობის დროს. ეს პრაქტიკა უკვე მოქმედებს და ტურისტული კომპანიები თავაზობენ ხშირ შემთხვევაში ამერიკიდან, იაპონიიდან, კორეიდან და ასე შემდეგ ჩამოსულ ტურისტს რამოდენიმე ქვეყნის ათვისება. საქართველოს ამ შემთხვევაში უნიკალური შესაძლებლობა გააჩნია, რომ ამიერკავკასიის ნაწილში შეთავაზოს ჰაბის პრინციპით, ანუ საქართველოში ჩამოვიდნენ და საქართველოს აზერბაიჯანი ან საქართველოს სომხეთი გააკეთონ, შეიძლება რა თქმა უნდა სამივე ქვეყნის დათვალიერებაც. სწორედ აი ამ პროცესის ხელშეწყობას გულისხმობს ეს ყველაფერი. ჩვენ ექსპერიმენტის სახით ერთხელ უკვე აზერბაიჯანთან ერთად ერთობლივ გამოფენაში მივიღეთ მონაწილეობა ნიუ-იორკში, რათა იმ ბაზრებისათვის, სადაც ძალიან ნაკლებია ცნობადობა სამხრეთ კავკასიის შესახებ. სამხრეთ კავკასიის გაერთიანებული
გახსენება ალბათ საქართველოს, აზერბაიჯანის, სომხეთი ერთად ერთ სტენდზე არ გამოვა, გეთანხმებით, ერთ სტენდზე არ გამოვა, თუმცა ჩვენ ორივე ჩვენი მეგობრული და მეუძმე სახელმწიფოების მიმართ, რა თქმა უნდა, ჩვენ ორივე მიმართულებით მუშაობთ და ორივე მიმართულებით იქნება პროგრესი და როგორც გითხარით, ამ შემთხვევაში ჩვენ როგორც ორმა სახელმწიფომ, ამ შემთხვევაში საქართველოს და აზერბაიჯანმა, საქართველოს და სომხეთმა უნდა წავახარისოთ კერძო სექტორის აქტივობა და დავეხმაროთ მათ, იმიტომ რომ ეს არ არის უნიკალური პროდუქტი, ეს უფრო მუშაობს, უბრალოდ ჩვენ ყველანაირი ძალისხმევით და რა ხდება კერძო სექტორში, როგორ შეაფასებდით მათ მუშაობას და რა გამოწვევებს ხედავთ კიდევ თქვენ გადასალახს მომავალში? ჩვენ ძალიან გულახდილად გეტყვით, რომ ამოცანა იყო ტურისტების რაოდენობის ზრდა და ჩვენ ახალი სტრატეგია, ახალი ტაქტიკა, ახალი მიდგომები, თუნდაც კამპანიების მიმართ, თუნდაც ჟურნალისტების რაოდენობის მნიშვნელოვან ზრდასთან ერთად. ყველაფერი ეს გამიზნული იყო, რომ ტურისტების რაოდენობა მნიშვნელოვნად გაზრდილიყო, რამე თუ საქართველოში და საერთოდ სოფლიოში ადამიანისთვის რთულია დაარწმუნო ის, რომ მან უნდა გააგრძელოს ინვესტიცია, გააგრძელოს ინვესტირება მათ შორის ადამიანურ რესურსებში და ტრენინგებში, მაშინ როდესაც ბიზნესი ცუდად მიდის. ამ შემთხვევაში თუ კლიენტების ნაკლებობა გააჩნიათ, დღეს ჩვენ უკვე თამამად შეგვიძლია თქვათ და დავინახოთ ისიც, რომ ქართული კერძო სექტორი ძალიან აქტიურია სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის იყო სიუჟეტში ნახსენები რამოდენიმე ახალი სასტუმრო, მნიშვნელოვანი ისიც, რომ ბევრი ახალი სასტუმრო არის ქართული კონცეფციით გაკეთებული და აბსოლუტურად ქართული ინვესტიციით გაკეთებული და არის რა თქმა უნდა საერთაშორისო ბრენდებიც, ვინც ძალიან დაინტერესებული არიან ჩვენ ქვეყანაში შემოსვლით. ასევე არის ძალიან დიდი აქცენტი ტრენინგებზე გაკეთებული, ჩვენ 2016 წელს 1300-ზე მეტი ადამიანი გადავამზადეთ მარტო ტურიზმის საომარ ადმინისტრაციამ. პრინციპში კერძო სექტორმა ვატელის უნივერსიტეტი, რომელიც სექტემბრიდან იხსნება, როშე რომელზეც ლაპარაკია შვეიცარიულ სკოლაზე, მნიშვნელოვანია კიდე ერთი მომენტი, რომ ჩვენ ხარისხსაც ვანიჭებთ ყურადღებას არა მარტო რაოდენობას და 2015 წლიდან მოყოლებული ჩამოყავს საერთაშორისო ტრენერები, ქართულ ტრენერებთან ერთად ბრიტანელი ტრენერები ამ შემთხვევაში უტარებენ უფასო ტრენინგს. თანამშრომლებიც ესწრებოდნენ, ძალიან კმაყოფილები იყვნენ, მინდა მაგითო ვაგრძელებთ ჩვენ ამ მიმართულებას. რაიმე დამატებითი რეგულაციები საკანონმდებლო ბაზის კუთხით ხომ არ იგეგმება, იმიტომ რომ აი ჯერჯერობით მიუხედავად იმისა, რომ დაიდო გარკვეული ბმულები, სადაც არის ინფორმაცია მოცემული ლარებში ფასდადებასთან დაკავშირებით, მაინც ძალიან ბევრი კითხვები არსებობს და ალბათ არ ვიცი, ერთ-ერთი რეკომენდაცია იქნებოდა, რომ იქნებ მოხერხდეს თქვენთან და ფინანსთა სამინისტროსთან შეხვედრის მოწყობა, რომ განსაკუთრებით სასტუმროებმა ზუსტად, ასე ვთქვათ, გავიგოთ ეს ინფორმაცია, მაგრამ კიდევ რამე ხო არ იგეგმება, რაც შეიძლება ჩვენს ოპერირებას მომავალში. ნაწილობრივ ეს პროცესი დაწყებულია, ჩვენ უკვე თამაშობთ გარკვეულწილად ლობისტების როლს, იმიტომ რომ ეს არის კერძო სექტორი, ტურიზმის კერძო სექტორი და რა თქმა უნდა ისინი პირველ რიგში ჩვენ მოგმართავენ. მადლობა მინდა ფინანსთა სამინისტროს უთხრა, იმიტომ რომ ეს პრობლემები, შენიშვნები და მოსაზრებები, რაც კერძო სექტორს ჰქონდა და ჩვენ ერთობლივად იქნა გაზიარებული და დღეს ჩემი ინფორმაციით ესეთი საკითხები აღარ არსებობს, იმიტომ რომ ყველაფერზე მოიძებნა გონივრული გამოსავალი, ადამიანებს და ბიზნესებს შეუძლიათ გამოაქვეყნონ თანხა იმ ვალუტაში, სადაც ხდება შეთავაზება, ამ შემთხვევაში და მათ შორის ხელშეკრულებებში და მათ შორის საერთაშორისო პორტალებზეც ფასის გამოცხადების შემთხვევაში, ან ინვოისის გადაგზავნის შემთხვევაში იმ კონკრეტულ ჯგუფთან, რომელიც უცხოეთიდან იწყებს მოგზაურობას. გარდა ამისა, ეს ძალიან კაი ინფორმაცია, ვისაც აინტერესებდა რეალურად დეტალები. დიახ, იმიტომ რომ ჩვენ და რა თქმა უნდა არავის ამოცანა არ იყო, რომ ხელი შეშლოდა პროცესს და იმ ლოგიკურ სიტუაციაში, როდესაც ინვოისი იგზავნება უცხოეთში, ანუ უცხოეთში არის ინფორმაცია მისაღები, უნდა მიუვიდეთ საერთაშორისო ვალუტაში და ეს პრობლემა აღარ არსებობს ჩვენ ინფორმაციით. რაიმე ახალი კურორტების განვითარება ხომ არ იგეგმება მომავალისთვის, მომავალი სეზონისთვის? კვლევა მიმდინარეობს რამოდენიმე კურორტის მიმართულებით, ძალიან აქტიური ეკონომიკის სამინისტრო ატარებს მნიშვნელოვან კვლევებს სხვადასხვა კურორტზე, იმისათვის რომ ერთი მხრივ შესწავლილი იყოს ამა თუ იმ კურორტის ტურისტული პოტენციალი და მეორე მხრივ რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან აქტუალურია ჩვენ ქვეყანაში, დაიდოს დოკუმენტი გენერალური განაშენიანების, რომელიც
იქნება გარანტია იმისა, რომ არ გაფუჭდება ესა თუ ის კურორტი არასწორი მშენებლობით, არასწორი სართულებით. როდის თავდება ეს პროცესი გეგმის განვითარების? სხვადასხვა კურორტებზე სხვადასხვა ვადები აქვს ამ პროცესს. მაგალითად, ბახმარო დამთავრდება ეხლა და მნიშვნელოვანია თუ როგორი დოკუმენტი დაიდება, მათ შორის ამ დოკუმენტში შესწავლილი იქნება ბახმაროს, კონკრეტულად ბახმაროზე რა ხან საუბრობთ, ბახმაროს ტურისტული პოტენციალი ერთის მხრივ, მათ შორის სამთო-სათხილამურო, ამაზე ცალკე კვლევა მიმდინარეობს. იქ არის ქარი, თოვლის ხარისხი, დაქანება, მზესთან მიმართებაში ამ ფერდობების მდგომარეობა და ასე შემდეგ. ამიტომ ბევრი დეტალია, თუმცა ამ პროცესს რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი რა არის, რაც გაკეთდება, გაკეთდეს ისე, რომ ის გახდეს მსოფლიო დონის კურორტი საქართველოში და არ მოხდეს ის, რაც სამწუხაროდ ხშირად ხდებოდა ჩვენ ქვეყანაში, რომ არასწორი განაშენიანების შედეგად აკურიანი მოდი ვთქვათ ერთ-ერთი ალბათ სამწუხარო მაგალითი არის ამისი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელიც და ალბათ კერძო სექტორიც დაახლოებით ალბათ შეექმნათ შთაბეჭდილება რა სიახლეები იქნება წლევანდელ ტურისტულ სეზონზე და ჩვენ ისევ დაგიბრუნდებით ტურიზმის რუბრიკით ორ კვირაში. განსაკუთრებით აქტუალური ხდება წინა საზაფხულო ჩვეულებრივების დაგეგმვის წინ ყველა ეს რუბრიკა, რომელიც მაისს დამოიძებს მთელი განვლილი პერიოდის განმავლობაში ქონია და ვისაც არ გახსოვთ ზუსტად ყველა რჩევა, შეგვიძლიათ გადაახვიოთ და ნახოთ, იმიტომ რომ დამერძნად ბევრ საინტერესო ამბავს გაიგებთ. წინ ზაფხული გველოდება და კიდევ ბევრ სიახლეს გვერდებით. ჩვენ ახლა რეკლამის დრო გვაქვს და დაგიბრუნდებით არანაკლებ საინტერესო თემებით და სტუმრებით პირდაპირ ეთერში სულ რამდენიმე წუთში. 1898 წლის 22 ივნის დაიბადა ცნობილი გერმანელი მწერალი ერიხ მარია რემარკე. გერმანული კულტურის ერთ-ერთი საუკეთესო წარმომადგენლობის რომანებმა დიდი გავლენა მოახდინა მთელ თაობებსა და საზოგადოების განვითარებაზე. რემარკის რომანების უმრავლესობაში ასახულია ომის შემდგომი გერმანიის ცხოვრება. წერლის საუკეთესო ნაწარმოებებად ითვლება დასავლეთის ფრონტი, უცვლელია სამი მეგობარი, ტრიუმფალური თაღი და ჟამი სიცოცხლისა და ჟამი სიკვდილისა. 1940 წლის 22 ივნის საფრანგეთის პრემიერ-მინისტრმა ანრი პეტენმა ნაცისტებთან ზავის დოკუმენტს მოაწერა ხელი. ახლად ჩამოყალიბებული მთავრობის მეთაურმა საფრანგეთის კაპიტულაცია გამოაცხადა, რომელიც ოფიციალურად გაფორმდა 22 ივნის კომპიენის დღეში, ზუსტად იმ ადგილას, სადაც 1918 წლის 11 ნოემბერს გერმანიამ ხელი მოაწერა პირველ მსოფლიო ომში დამარცხების დოკუმენტს. 1959 წლის 22 ივნის დაიბადა მერილ სტრიპი, ამერიკელი მსახიობი, 3 პრემია ოსკარის მფლობელი. მერილ სტრიპის პროფესიული დებიუტი 1971 წელს შედგა სპექტაკლში „სევილიელი პლეიბოი“. პირველი როლი კი 1977 წელს სატელევიზიო ეკრანისათვის შექმნილ ფილმში „The Deadliest Season“-ში ითამაშა. სტრიპის პირველი მხატვრული ფილმი იყო „ჯულია“, სადაც მან შეასრულა პატარა როლი. 2002 წელს თითქმის 20 წლიანი პაუზის შემდეგ მერილ სტრიპი დაუბრუნდა თეატრს, სადაც ითამაშა სპექტაკლში „თოლია“. იმავე წელს სტრიპმა მონაწილეობა მიიღო ფილმებში „ადაპტაცია“ და საათები. ორივე როლისთვის მან კრიტიკოსთა მოწონება და ჯილდოები დაიმსახურა. რეკლამის შემდეგ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. შავი ზღვის ქართულ აკვატორიაში მოპოვებულ ქაფშია რიგით მესამე ცხოველური წარმოშობის პროდუქტი იქნება, რომელიც ევროკავშირის ბაზარზე გავა. ამასთან დაკავშირებით ინფორმირებული ხართ ჩვენი მაყურებლები. ქართული კომპანიები კი ევროკავშირის ექსპორტისათვის უკვე 2 წელია ემზადებიან. ამ პერიოდში თევზის მწარმოებლებმა ქარხნების გადაიარაღება და სურსეთის საერთაშორისო ჰიგიენის სტანდარტის დანერგვაც მოახერხეს, იმისათვის რომ გამოიყენოს შესაძლებლობა, რომელსაც ევროკავშირის ბაზარი მათ მისცემს. ლაშა ინაურს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ევროკავშირთან ინტეგრაციის დეპარტამენტის უფროს მასპინძლობ საქმიანი დილაში დღეს ძალიან ფართოდ გვაქვს პრინციპში საქმიანი დილაში წარმოქმნილი თემა, რომელიც ევროკავშირის ბაზრის სიკეთეების გამოყენებას უკავშირდება და ეს იქნება ერთ-ერთი მიმართულება, რომელსაც დარწმუნებული ვარ, ბევრი დაინტერესებული მხარე გამოიყენებს ფართოდ. რას ნიშნავს პროდუქტის საქართველოს აღიარება მესამე ცხოველური პროდუქტის მიმღებლობასთან დაკავშირებით? ანუ რა შესაძლებლობას გვაძლევს და რა პროცედურები გავიარეთ ამისთვის? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. და მადლობა ამ თემის დაინტერესებისთვის და მოსახლეობას, რომ ვაწვით ამ ინფორმაციას იმისთვის. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, საქართველოს უკვე დაემატა იმ მესამე ქვეყნების სიას, საიდანაც შესაძლებელია ამ შავ ზღვაში დაჭერილი თევზის ექსპორტი, ან ევროკავშირისთვის იმპორტი, თუმცა მხოლოდ ქაფში არ ჩაწერილი რეგულაციაში ზოგადად ნებისმიერი თევზი, რომელსაც ჩვენ მოვიპოვებთ. ჩვენს რეალობაში ეს ქაფშია, სწორედ რომელსაც ჩვენი მწარმოებლები მოიპოვებენ. ეხლა რას ნიშნავს ეს აღიარება? ეს რა თქმა უნდა ნიშნავს იმას, რომ ევროკავშირმა კიდევ ერთხელ თაფლის შემდეგ დაადასტურა
დადასტურა, რომ ჩვენი სურსათმცემლობის სისტემა ამ სეგმენტთან მიმართებაში არის ექვივალენტური ევროკავშირის სურსათმცემლობის სისტემისა და აღიარა ჩვენი სურსათმცემლობის სააგენტოს შესაძლებლობები, რომ ჩვენ შეგვიძლია სათანადო კონტროლით უზრუნველყოთ იმ გარანტიების მიცემა ევროკავშირისთვის, რომ აქედან წასული პროდუქტი იქნება უნებელი მათთვის. ხოლო ჩვენთვის საქართველოსთვის ერთის მხრივ ამ უდიდეს ბაზარზე შესვლის შესაძლებლობა მოგვეცა, ერთის მხრივ ეს არის დადებითი და მეორეს მხრივ უფრო აიწევს საქართველოს ესე ვთქვათ სანდო პარტნიორის წარმოშობა საქართველოს სხვა სავაჭრო პარტნიორების თვალში, იმიტომ რომ ევროკავშირის ერთ-ერთი ყველაზე რთული მოთხოვნები აქვს სურსათმცემლობასთან დაკავშირებით და როდესაც ჩვენ შეგვეძლება ცხოველური წარმოშობის პროდუქტებით ვივაჭროთ ევროკავშირთან, ეს იმას ნიშნავს, რომ წვდომა გვექნება ასევე ბევრ სხვა დიდ ბაზარზე და მნიშვნელოვან ბაზარზე. ეს ნიშნავს იმას, რომ ქართულ ბაზარზე ქართული პროდუქცია, რომელიც გამოდის, ასევე არის მაღალი სტანდარტის და ამავე დროს ქვეყნისთვის არის მინიჭებული ეს და შესაბამისად ყველა, ვინც ამ სფეროთი იქნება დაინტერესებული, ექნება შესაძლებლობა, რომ მაქსიმალურად გამოიყენოს ძალიან დიდი ევროპული ბაზარი. რამდენად არის თევზჭერა საქართველოში განვითარებული იმისათვის, რომ რესურსები, რომელიც დღეს არსებობს, გამოვიყენოთ და რეალურად ბიზნესი, რომელიც უკავშირდება სწორედ თევზჭერას შავი ზღვის აკვატორიაში, იყოს მომგებიანი ბიზნესი, ისეთი რომ ევროპული ბაზარი იყოს ათვისებული. დღესდღეობით რაც ჩვენ ინფორმაცია გვაქვს, ანუ სურსათმცემლობის ეროვნულმა სააგენტომ მოახდინა 5 ბიზნეს ოპერატორის აღიარება, ანუ იმ პირებისა, რომლებიც ახორციელებენ ამ თევზის მოპოვებას, რომელიც შესაძლებელია გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე. და ამავე დროს გადამუშავებულ თევზს ძირითადად ეს ჩვენს რეალობაში გადამუშავება არის, ანუ თევზის ფქვილად და თევზის ზეთის სახით აწარმოებენ. ამ ეტაპზე თურქეთში გადიოდა ძირითადად ეს პროდუქცია და საომალოდ, როდესაც ესეთი ბაზრის შესაძლებლობაა, რა თქმა უნდა, ეს კერძო სექტორზე არის დამოკიდებელი, თუ მოისურვებენ და თუ გამონახავენ ამ პარტნიორებს, სადაც მოახდენენ რეალიზაციას საკუთარი პროდუქციის, თუმცა სახელმწიფომ შესთავაზა მათ ეს შესაძლებლობა, რომ წვდომა ქონდეთ აი ამ ესეთ ბაზარზე, რომელიც დამერწმუნეთ ბევრი ქვეყნისთვის სასურველი ბაზარია და სურთ, რომ საკუთარი ცხოველური წარმოშობის პროდუქციის შეიტანონ. 500 მილიონზე კი 500 მილიონზე. თუმცა კიდევ ერთი კითხვა, რომელიც ამას გაშუქდა, რამდენად შეიძლება იყოს კონკურენტუნარიანი ქართული თევზი ამასთან დაკავშირებით, როგორც ვიცი, პროტეინების შემცველობიდან გამომდინარე, აღინიშნება, რომ მოთხოვნა ამ ნაწილზე განსაკუთრებული არის და ანუ რეალურად თუ კი ბიზნესით ვინმე დაინტერესდება, მას აქვს სივრცე იმისათვის, რომ იქაურ კონკურენტულ თქვათ კომპანიებს გაუწიოს კონკურენცია. მე ხა ამის ექსპერტი არ ვარ მეთევზეობის, თუმცა როგორც მე სპეციალისტების გამსმენია, ეს ცილის შემცველობა საკმაოდ მაღალი არის ამ ჩვენ შავ ზღვაში დაჭერილი თევზზე და შესაბამისად ამას ჭირდება ალბათ სწორად მიწოდება პოტენციური ყიდველებისათვის, ანუ მარკეტინგული აქტივობები იქნება გასატარებელი, საჭირო თვითონ ბიზნესის მხრიდანაც, რომ რაღაცნაირად შეიფუთოს ეს პროდუქტი, რომ ეხლა ჩვენ რო ვთქვათ, რომ წარმოების რაოდენობით გაუწევთ კონკურენცია სხვა დიდ ქვეყნებს, ეს მერწმუნეთ არ იქნება მართალი. ალბათ ჩვენ რაღაც ნიშა უნდა მოვძებნოთ აი ამ კონკრეტული მარკეტინგული გათვლების გათვალისწინებით, რომ ხაზი გაუსვათ იმ უპირატესობებს, რომელიც გააჩნია ჩვენ პროდუქტს და მე ალბათ უკვე ბაზრის მოთხოვნებიდან გამომდინარე შესაძლებელია, რომ ეს პოტენციალი კონდეს ქართულ შავზღვაში დაჭერილ თევზს. ისტორია არც ისე დიდია საქართველოს. თევზჭერის ისტორია ზუსტად დიდი არის, თუმცა ბოლო დროს ხო, მასშტაბური არ არის, რა თქმა უნდა, არც ინფრასტრუქტურა არ გვიწყობს ხელს, ხა რო შევადაროთ სხვა განვითარებულ ქვეყნებთან და ხომალდები, როდესაც ევროკავშირი იყო ჩამოსული ანუ მისიაზე, მათი აღნიშნები გააკეთეს, ესე ვთქვათ, კომენტარების სახით, რომ არ იყო ისეთი თანამედროვე თავსაჭერი გემები, რომლებიც აღჭურვილი იყო მაცივრებით, რაღაც გაყინვის სხვადასხვა დანადგარებით და ეს პრობლემა იყო, თუმცა ის რითიც ხდება დღეს თევზჭერა, ის მინიმალურ სურსათმცემლობის პარამეტრებს აკმაყოფილებს და სწორედ ამიტომ აღიარეს. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ ამ კუთხით ვერც ინდუსტრიით, ამ კონკურენტულ ეს არ უკავშირდება, მაინც უნდა აღნიშნოთ და ხაზი გავუსვით იმას, ეს არ უკავშირდება საშენ, ვთქვათ, ფერმის აკვაკულტურის თევზს, არა, რა თქმა უნდა. არა, იმიტომ რომ აკვაკულტურის თევზთან უფრო მკაცრი მოთხოვნები აქვს ევროკავშირში და ზოგადად ასეთია დადგენილი პრაქტიკა, რომ აქ შემოდის უკვე თევზის დაავადებების საკითხი, რომელიც საკმაოდ მკაცრი ზედამხედველობა უნდა ხორციელდებოდეს. ეხლა ამის დაპირება ცოტა რთული იქნება ამაზე საუბარი, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ ევროკავშირთან ერთად ძალიან ინტენსიურად მუშაობთ, რომ კიდევ სხვა ცხოველური წარმოშობის პროდუქტების იდენტიფიცირება მოვახდინოთ, რომლებმაც შეიძლება საკუთარი ადგილი დაიკავონ ევროკავშირის ბაზარზე. თუმცა ჯერ რთულია ამის თქვა, იმიტომ რომ ჩვენ ალბათ მოგეხსენება თქვენს და მაყურებელსაც, რომ ძალიან დიდი საკანონმდებლო დაახლოების ვალდებულება გვაქვს აღებული ევროკავშირთან. დიდი გზადია 2027 წლამდე ვაგრძელებთ აი ამ პროცესს, ათეულობით აქტი უკვე მივიღეთ და სწორედ ამ აქტების შედეგია, რომ დღემდე ეს ორი პროდუქტი აღიარა ევროკავშირმა და ჩვენ თუ არ გავაგრძელებთ ეს ამ აქტების მიღება, რა თქმა უნდა, ჯერ ამ აღიარებას სხვა პროდუქტებთან მიმართებით გაგვიჭირდება მივიღოთ, იმიტომ რომ ისევ და ისევ ცხოველთა დაავადებების საკითხია, აკვაკულტურასთან ერთად
მაგალითად მნიშვნელოვანი არის ცხოველის საკვების თემა, ვეტ პრეპარატების გამოყენების საკითხი და ეს ყველაფერი თუ არ მოვიყვანეთ შესაბამისობაში ევროკავშირის მოთხოვნებთან, გაგუჭირდება ჩვენ რაიმეების გაკეთება. თუმცა ინტენსიური მუშაობა ამაზე მიმდინარეობს, რომ რაც შეიძლება დავაჩქაროთ პროცესი. ჩვენ საუბრობთ რეკლამის დროს იმ პროდუქტებზე, რომელიც ამ დრომდე იყო აღიარებული, ეს არის თაფლი და მატყლი. მატყლს თავიდანვე თაფთან დაკავშირებით გითხავთ, როგორ აფასებთ იმ პერიოდში, რაც უკვე აღიარება მივიღეთ, გამოყენებულ შესაძლებლობას, რამდენად გავიყენებთ ამას და რა პრობლემები იქნება და შესაბამისად აქედან გამომდინარე გითხოთ სწორედ თევზთან დაკავშირებითაც რა პრობლემები შეიძლება შეექმნათ დაინტერესებულ ბიზნესებს. დიახ, მადლობა კითხვისთვის. თაფლი იყო რა თქმა უნდა პირველი პრეცედენტი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, როდესაც ადამიანის მოხმარებისთვის განკუთვნილი ცხოველური წარმოშობის პროდუქტი გავიდა ევროკავშირის ბაზარზე, ამაზეც ანალოგიური სამუშაო ჩატარდა, როგორც თევზის შემთხვევაში, ჩამოვიდა მისია, შევიმუშავეთ სამოქმედო იყო იქ ძალიან ბევრი პრობლემა, კანონმდებლობის კუთხითაც, კონტროლის კუთხითაც და მეწარმეებს ჰქონდათ ბევრი პრობლემა, იგივე ვეტ პრეპარატების ნარჩენები ხდებოდა თაფლში. ჩვენ რა თქმა უნდა ეს კონტროლის სისტემები დავნერგეთ, შეიმუშავა სურსათის ეროვნულმა სააგენტომ სურსათში ნარჩენების მონიტორინგის გეგმა, ამ არასასურველი ნივთიერებების მონიტორინგის გეგმა, წარუდგინეთ ევროკავშირს და ევროკავშირმა მოიწონა ეს გეგმა, აღიარა და საქართველოს ამ შემთხვევაში დაამატა თაფლთან დაკავშირებითაც. თუმცა პრაქტიკულად ამ ეტაპზე თაფლი როგორც წესი არ გასულა ევროკავშირის ბაზარზე. ეს რა თქმა უნდა კერძო სექტორის პრეროგატივაა, თვითონ უნდა მოინდომონ, ესე ვთქვათ, ჩვენ ვერავის ვერ ეტყვის სახელმწიფო, რომ გვინდა თუ არა ამ ბაზარზე შეიტანე. თუმცა სახელმწიფოს მხრიდან განხორციელდა მხარდაჭერის პროექტები, მათ შორის უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენი ძირითადი პრობლემა ის არის, რომ არ გვაქვს საკმარისი რაოდენობის წარმოება, იმისათვის რომ თუნდაც შიდა ბაზარი, ხო, თუნდაც შიდა ბაზარი სრულად დავაკმაყოფილოთ და ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირთან უწყვეტად უნდა სათანადო მარაგები მივაწოდოთ. ამისთვის ერთ-ერთი გამოსავალი, რაც ჩვენ ჩავთვალეთ, რომ შესაძლებელია ყოფილიყო, არის სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების განვითარება. ანუ ამ მიმართულებით სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებს, რომლებიც ჩართულნი არიან აი ამ მეფუტკრეობის სფეროში, გაეწიათ სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ესეთი დახმარება. მათ შორის რაც პრობლემა დაფიქსირდა ევროკომისიის ვიზიტისას, იყო ის, რომ სკები მათ სარგებლობაში არსებული სკები იყო მოძველებული და დაზიანებული და იყო საშიშროება, რომ ეს დაზიანება გადასულიყო, თქვათ, სურსათზეც ასახულიყო, სუბიზე გავლენა ქონოდა და შესაბამისად სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში გადაეცათ თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტების, რომლებიც აკმაყოფილებს ანუ ესეთი სკები და სხვადასხვა აღჭურვილობები, ციბრუტები და სხვა საჭირო ნივთები, რომელიც საჭიროა თაფლის წარმოებისთვის. რა თქმა უნდა, გრძელდება აი ამ კოოპერატივების მხარდაჭერის პროექტი და იგეგმება ახლა მეორე დონის კოოპერატივის შექმნა, რათა უფრო გამსხვილდეს ეს წარმოებლები და უფრო მეტად წარმოების უნარიანები. რა შეეხება იმას, რომ აქაც იგივე პრობლემა ანუ ესე ვთქვათ საკითხი დგას, რომ ჩვენ უნდა წარმოვაჩინოთ ჩვენი თაფლის უპირატესობები, იგივე კერძო სექტორმაც უნდა იაქტიუროს ამ მხრივ, სახელმწიფო აძლევს საშუალო შესაძლებლობას სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს სოფლის მეურნეობის დარგის მიმართულებით, რომ მონაწილეობა მიიღონ საერთაშორისო გამოფენებში. ამისთვის სპეციალური სტენდები ეწყობა არაერთ გამოფენაზე და სახელმწიფო ახდენს ამის დაფინანსებას, რომ ამ სტენდის საფასურს ანაზღაურებს და კერძო სექტორში შესაძლებლობა აქვს წავიდნენ და გაიტანონ საკუთარი პროდუქცია, რომ რაც შეიძლება მეტი მყიდველი მიიზიდონ საკუთარ პროდუქტთან დაკავშირებით. იმედი მაქვს, რომ ეს შესაძლებლობები გამოყენებული იქნება როგორც თაფლის წარმოებლების მხრიდან, ასევე მეთევზეების მხრიდანაც და რეალურად ნამდვილად დიდ ბაზარს და იმ შესაძლებლობას, რომელიც ამ დრომდე ქართულ წარმოებებს პრინციპში არ ქონია, სრულად აითვისებენ და გამოიყენებენ. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის და წარმატებებს გისურვებთ არაერთ პროდუქტთან დაკავშირებით. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ევროკავშირთან ინტეგრაციის დეპარტამენტის უფროსი ლაშა ინაური სტუმრობდა საქმიან დილაში. ჩვენ კი ერთი საინტერესო ინტერვიუ გველოდება წინ. მიმდინარე კვირაში საქართველოს ეროვნულ ბანკს ფინანსური ჩართულობის ალიანსის გენერალური დირექტორი ალფრედ ჰენიგი ეწვია და კობა გვენტაძესთან შეხვედრა გამართა. თავად ამ შეხვედრის ცენტრალური თემა სწორედ საქართველოში ფინანსური განათლების უკვე ჩატარებული და მომავალში ჩასატარებელი ღონისძიებები იყო. ის რაც დახურულ კარს მიღმა განიხილებოდა, ერენეთ ჩომახიძემ ჩვენი მაყურებლებისათვის ინტერვიუს ფორმატში ჩაწერა. ფინანსური ჩართულობის ალიანსი აქვე გეტყვით, რომ განვითარებადი ქვეყნების ცენტრალური ბანკების და სხვა საზედამხედველო ორგანიზაციებისგან შემდგარი გლობალური ქსელია, რომლის მიზანიც არის მსოფლიოს მასშტაბით აამაღლოს ფინანსური ჩართულობის დონე, მათ შორის დაბალშემოსავლიანი მოსახლეობისათვის უსაფრთხო ფორმალურ ფინანსებზე წვდომის გაზრდის გზით და ეს არის ერთგვარი პლატფორმა, რომელიც იძლევა საშუალებას, რომ ზედამხედველობის შორის ხდებოდეს ცოდნის და გამოცდილების გაზიარება და ეფექტური პოლიტიკის განვითარება და დანერგვა. მოკლედ, ქართულ რეალობაზე, გამოწვევებზე და პერსპექტივაზე ლენე ჩომახიძის მიერ მომზადებული ინტერვიუ ნახოთ.
Thank you, Mr. Alfred, for your time and for this opportunity to make this interview. ბატონო ალფრედ, მოხარული ვარ, რომ საქართველოში თქვენი ვიზიტის განმავლობაში თქვენთან ინტერვიუს ჩაწერის საშუალება მომეცა. მოდით ვისაუბროთ ფინანსური ჩართულობის ალიანსზე და მისი საქმიანობის არეალზე. რამდენ ქვეყანას აერთიანებს თქვენი ალიანსი? Thank you very much. First of all, let me also appreciate. მადლობა დაინტერესებისთვის. მეც მოხარული ვარ, რომ საქართველოში ვიმყოფები. აქ ფინანსური ჩართულობის საკითხი საკმაოდ აქტუალურია ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით და მე ნამდვილად ვხედავ თქვენი ქვეყნის პროგრესს ამ მიმართულებით. ფინანსური ჩართულობის ალიანსი გლობალური ორგანიზაციაა და ქსელს წარმოადგენს, რომელიც ძირითადად ეროვნულ ბანკებსა და სხვადასხვა ფინანსურ ინსტიტუტებსა თუ სამინისტროებს აკავშირებს ერთმანეთთან. ამჟამად ჩვენი ორგანიზაცია 94 ქვეყნის 114 ფინანსურ უწყებას აერთიანებს. შესაბამისად, ჩვენ საკმაოდ გლობალური დაფარვა გვაქვს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. აღნიშნული გაერთიანების სპეციფიკა იმაში მდგომარეობს, რომ იგი მეტწილად განვითარებადი ეკონომიკის მქონე ქვეყნებს აერთიანებს და არა უკვე განვითარებულ ქვეყნებს, მაგალითად როგორიცაა გერმანია, რომელიც ზემოთ ხსენებული მიზეზების გამო ალიანსის წევრი არაა. Let's talk about the aim of your საინტერესოა თქვენი ვიზიტის მიზანი საქართველოში. რა საკითხებზე გამახვილდა ყურადღება თქვენი ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან შეხვედრის დროს და რა მიმართულებით აპირებთ თანამშრომლობას საქართველოს ცენტრალურ საბანკო ინსტიტუტთან? We have been following the development. საქმე ისაა, რომ ჩვენ საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვაკვირდებით და 2 წლის წინ, როდესაც თქვენი ქვეყნის და ეროვნული ბანკის შესაძლებლობებს ჯერ კიდევ ვიკვლევდით, ბანკის წარმომადგენლებთან არაფორმალური შეხვედრაც ჰქონდა. ამასობაში თავად სებისგან მომწიფდა და გაღრმავდა ინტერესი ჩვენს ალიანსში გაწევრიანების თვალსაზრისით. რაც შეეხება დღევანდელი შეხვედრის მიზანს, ეს იყო კიდევ ერთი ნაყოფიერი შეხვედრა, თუმცა უფრო ინფორმაციის გაცვლას დაეთმო. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ალიანსში ეროვნული ბანკის გაწევრიანება მნიშვნელოვან შედეგებს მოიტანს საზოგადოების ფინანსური განათლების ამაღლებისა და ფინანსური ჩართულობის კუთხით. ფინანსური ჩართულობის პოლიტიკის შემუშავება ასევე მნიშვნელოვანია ისეთი მიმართულებების განსავითარებლად, როგორებიცაა ციფრული ფინანსების სერვისები, მცირე და საშუალო მეწარმეობის განვითარება და ასე შემდეგ. So what kind of concrete რა სახის კონკრეტული სარგებელი შეიძლება ნახოს ქვეყანამ ფინანსური ჩართულობის ალიანსში გაწევრიანების შემდეგ? Cooperation, bilateral cooperation. იქიდან გამომდინარე, რომ ფინანსური ჩართულობის ალიანსი ძალიან პრაქტიკული ორგანიზაციაა და პრაქტიკულად რეგულაციებზე ორიენტირებული, ალიანსსა და საქართველოს ეროვნული ბანკის კოლაბორაცია ქმედით ეფექტს უზრუნველყოფს თუნდაც საბანკო ზედამხედველობის და კიბერუსაფრთხოების გაუმჯობესების კუთხით. აღნიშნული თანამშრომლობა საშუალებას აძლევს ფინანსურ ინსტიტუციებს გააზიარონ ეროვნული ამბიციები ფინანსური რეგულაციების თვალსაზრისით. ალიანსი ცხადია მონიტორინგს გაუწევს ამ უწყებების საქმიანობას. მოცემული მონიტორინგის შედეგები ანგარიშის სახით გამოქვეყნდება და თქვენი პროგრესის შესახებ ინფორმაციის მიღება გაერთიანების დანარჩენი წევრი ქვეყნებისთვისაც იქნება შესაძლებელი. რა წარმოადგენს ალიანსის გლობალური პოლიტიკის პრიორიტეტებს ციფრულ საფინანსო მომსახურებასთან, ფინანსურ განათლებასა და მომხმარებელთა უფლებების დაცვასთან დაკავშირებით? ჩემი დაკვირვებით და ზოგადად ორგანიზაციის კვლევის საფუძველზე გამოიკვეთა, რომ საქართველოში ციფრული საფინანსო მომსახურების გამოყენების მაჩვენებელი სხვა ქვეყნებთან შედარებით მნიშვნელოვნად დაბალია. თუმცა ინოვაციური ტექნოლოგიების ათვისება ცხადია ეტაპობრივად მოხდება. თქვენს ქვეყანაშიც და მალე სახელზე გვექნება მაქსიმალური ათვისება იმ ციფრული სერვისების, რასაც საზოგადოებას კერძო სექტორი სთავაზობს საქართველოში. საქმე ამ შემთხვევაში სხვა რამეშია. როგორი უნდა იყოს მარეგულირებელი უწყებების რეაგირება ამ ინოვაციებზე, ისე რომ მათი დანერგვა მაქსიმალურად უსაფრთხოდ მოხდეს. სწორედ ამ საკითხის მონიტორინგი ევალება ალიანსს, რომ უზრუნველყოს ერთგვარი სახელმძღვანელო პროცესების სწორად წარმართვისთვის. ასევე ყურადღება გამახვილდება ისეთ საკითხებზე, როგორიცაა არასაბანკო საფინანსო ინსტიტუტების მიერ ციფრული სერვისების მიწოდება და მათი საქმიანობის ზედამხედველობა. ასეთი დაწესებულებებია მაგალითად აფთიაქები და სუპერმარკეტები, რადგან მათ უწევთ ფინანსური მომსახურების გაწევა ადამიანებისთვის. ახლა რაც შეეხება მომხმარებელთა უფლებების დაცვასა და ფინანსურ განათლებას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია. რეალობა ასეთია, რომ ძალიან ბევრ ადამიანს მართლა უნდა იცოდეს უფრო მეტი ფინანსური სერვისების შესახებ, ვიდრე იცის. ამისთვის კი განათლების უზრუნველყოფა დაწყებითი სკოლის ასაკიდანვე აუცილებელი. ცხადია შემდგომი განვითარებით სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებში. ეს ყველაფერი რასაკვირველია მიიღწევა განათლების სამინისტროს ჩართულობით. ალიანს რაც შეეხება ჩვენი საქმიანობის ერთ-ერთი ნაწილია ფინანსური განათლების გაუმჯობესების კამპანიების ჩატარება, ისევე როგორც მედია საშუალებების მიერ ამგვარი კამპანიების მხარდაჭერის უზრუნველყოფა. მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით ყველაზე მნიშვნელოვანია მომსახურების პირობები იყოს გამჭვირვალე მომხმარებლისათვის და რასაკვირველია მონაცემთა ბაზები
იყოს მაქსიმალურად კონფიდენციალური. ამ საკითხის ეფექტიანად უზრუნველყოფისათვის ერთი მხრივ აუცილებელია შესაბამისი საკანონმდებლო ბაზის ქონა და მეორე მხრივ სწორი ადმინისტრირების მექანიზმების არსებობა. ბატონო ალფრედ, ცხადია ძალიან საინტერესოა როგორია ალიანსის შეფასება საქართველოს ფინანსური ინსტიტუტების მუშაობის შესახებ და ზოგადად როგორ აფასებენ გლობალური ინსტიტუტები საქართველოს ფინანსურ და ეკონომიკურ გარემოს. საქართველოს ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ძალიან ეფექტიანი პროგრესი განიცადა და ეკონომიკური განვითარების ტემპიც საკმაოდ სწრაფია თქვენს ქვეყანაში. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეროვნულ ბანკს უკვე შემუშავებული აქვს ფინანსური განათლების სტრატეგია, რომელიც უახლეს ტენდენციებსა და გამოცდილებას მოიცავს ამ მიმართულებით საგანმანათლებლო სფეროში. ჩემი აზრით, ეროვნულ ბანკს შეუძლია გამოცდილება და ინოვაციური მიდგომები ალიანსის სხვა ქვეყნებსაც გაუზიაროს. როგორც ვიცი, ხელმისაწვდომობის მაჩვენებელი ფინანსურ სერვისებზე 50 წლამდე ასაკის ადამიანებში 40%-ს უტოლდება. რაც არც ისე დიდი რაოდენობაა, თუმცა ამ მაჩვენებლის გაუმჯობესების პოტენციალი საქართველოში ნამდვილად არის. მაგალითად, კენიაში პროგრესი იმდენად დიდი იყო, რომ წარმოიდგინეთ, 30%-დან ხელმისაწვდომობა ერთ წელიწადში 60-70%-მდე გაიზარდა. ასე იყო პარაგვაიშიც, ფილიპინებშიც და კიდევ არაერთ ქვეყანაში. Thank you, Mr. Alfred, for a very interesting interview and thank you for your time. Thank you. საქმიანი დილის ბოლო ნაწილში ისე 94 მოხსნა ამ თემაზე გამართული დებატების გაკეთებული განცხადებების სიმართლესთან შესაბამისობას გავზომავთ. დაახლოებით 1 თვის წინ ამავე ტელევიზიის ეთერში ბექანას უშვილმა თქვა, რომ წინა მთავრობის დროს საქართველოს ეკონომიკა უფრო სწრაფად იმიტომ იზრდებოდა, რომ სოფლიო ეკონომიკა იზრდებოდა ორჯერ უფრო ძლიერად ვიდრე ახლა. ირაკლი აბესაძემ კი ამავე ეთერში აღნიშნა, რომ 2012 წელს ეკონომიკა გაიზარდა 6.4%-ით, 2013 წელს დავარდა 3.2%-მდე და შემდეგ 3%-იც აღარ გამხდარა. 2012-13 წლებში კი მსოფლიოში არავითარი კრიზისი არ ყოფილა. ჩვენთან კი მხოლოდ მთავრობა შეიცვალა. მოკლედ, პოლიტიკური დებატებისას ვინ თქვა სიმართლე და ვინ იცრუა, ეს ფაქტ-ჩეკმა შეამოწმა და შედეგებს ახლა ზაზა და მისი სტუმარი გაგოცნობენ. ზაზა, დილა მშვიდობის, მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. პრინციპში ანა ისეთი ყოვლისმომცველი შესავალი იყო, რომ პირდაპირ დათო ქუტიძესთან ფაქტ-ჩეკის თავარ რედაქტორთან გადავალ კითხვით, რათა გავიგოთ სიმართლე ვინ იყო
ვისი სიტყვები იყო ამ შემთხვევაში მართალი ირაკლი აბესაძის თუ ბექა ნაცვლიშვილის და შეგვიძლია ეს განცხადება ორად დავყოთ დათო რასია პირველი ნაწილი ამ შემთხვევაში ბექა ნაცვლიშვილის ნაწილი ავიღოთ რამდენად მართალი იყო ის როდესაც ამბობდა რომ ასე ვთქვათ ნაციონალური მოძრაობის პერიოდში ეკონომიკის ზრდა განსაკუთრებით 2007 წლამდე გამოწვეული იყო იმით რომ სოფლიოში იზრდებოდა ეკონომიკების სწრაფად და მხოლოდ ეს იყო ძირეული და ძირითადი მიზეზი და შემდეგ გადავიდეთ უშუალოდ აი ამ 99 მუხლის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე. მოგესალმებით, კი ბატონო. გადავიდეთ პირველად, ასე ვთქვათ, განცხადებების ანალიზზე და როგორც აღნიშნეთ, ბატონი ბექანაცვლიშვილის განცხადება ამ შემთხვევაში იყო მცდარი, შემდეგი მიზეზების გამო. ჯერ უბრალოდ რიცხვები რომ მიმოვიხილოთ, ასე ვთქვათ, ერთი არა ორჯერ იზრდებოდა მსოფლიოს ეკონომიკა იმ დასახელებულ წლებში, არამედ 1.6 ჯერ, ამასაც აქვს მნიშვნელობა ჩვენს შემთხვევაში, ჩვენც ამას დიდ ყურადღებას ვაქცევთ, ბუნებრივია, მაგრამ ეს არ იყო ბუნებრივია, მთავარი ეს იყო უბრალოდ შეიძლება ყველაზე ნაკლები ტექნიკური უზუსტობა. გარდა ამისა იყო ალბათ ერთ-ერთი მთავარი საკითხი ის რომ რატომაც ჩვენ შევაფასეთ ვერდიქტი მცდარით რომ ესე იგი 2004-7 წლებში მსოფლიოს ეკონომიკა გაიზარდა საშუალოდ 5.4%-ით, თუმცა აქვე უნდა ითქვას რომ ამავე წლებში საქართველოს ეკონომიკა იზრდებოდა ბევრად უფრო მეტად, 1.8-ჯერ მეტად. ანუ თითქოს ის რომ აი სოფლიო ეკონომიკას მიყვებოდა საქართველოს ეკონომიკა რაღაც ამ კუთხით შედარება თლად მართებული არ არის. იმიტომ ჩვენ შემთხვევაში ორნიშნიანი ციფრული კი 2007 წელს ჩვენ მქონდა ორნიშნა მაჩვენებელი 12.6 და 2006 წელს მქონდა 9.4%. გარდა ამისა, რაც ყველაზე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ის არის, რომ მაინდა-მაინც მსოფლიო ტრენდთან შედარება შეიძლება არ იყოს ბოლომდე მართებული, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ მთლიანი შიდა პროდუქტი ეს არის ქვეყნის შიგნით წარმოებული წლის განმავლობაში წარმოებული პროდუქტის ასე ვთქვათ ღირებულება და შესაბამისად მხოლოდ მსოფლიოს ტენდენციებით საუბარი ბუნებრივია მსოფლიო აქვს თავისი გავლენები, მაგრამ მხოლოდ მსოფლიოს ტენდენციებით საუბარი არ იქნება მართებული და ამის დასტურად შეიძლება ისიც ითქვას, რომ აი დავუშვათ 2012 წლის შემდეგ, როცა მსოფლიოში არ იყო დავუშვათ ეკონომიკური კრიზისი და ესეთი საკითხები, რასაც შეიძლება გამოეწვია საქართველოში ეკონომიკის შემცირება, ну აღმოჩნდა რომ 2012 წლის შემდეგ 2013 წელს ოდნავ ეს საკმაოდ შემცირდა ეკონომიკური ამ შემთხვევაში მოდი მაყურებელს განვმარტოთ რომ უკვე ირაკლი აბესაძის ნაწილზე გადავედით, რომელიც ამბობდა რომ 2012 წელს ეკონომიკა გაიზარდა 6.4%-ით, ხოლო 2013 წელს ეს ზრდა 3.2%-იანი იყო, ანუ რეალურად დავარდა 3%-ით ეს მაჩვენებელი და შესაბამისად მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ის რომ 2012-2013 წელს აბესაძის განცხადებით სოფლიოში არანაირი ეკონომიკური კრიზისი ან რაღაც გავსი მოვლენები არ ყოფილა, შესაბამისად მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს მეთვალყურეების ბრალია ის რომ ეკონომიკის ზრდა შემცირდა და აი ამ ნაწილში საინტერესოა რა დაუწერა ფაქტ-ჩეკმა ირაკლი აბესაძეს მართალი იყო თუ არა მისი მოსაზრება და შესაბამისად რაღაც პარამეტრები რომელიც ამ განცხადების ირგვლივ არის ისიც მიმოვიხილოთ და შეგვიძლია დიახ, ეს განცხადება თავიდანვე რო ვთქვათ მეტწილად სიმართლე იყო და რა იყო აქ თავარი ნიუანსი, ჩვენ შეგვიძლია დავაკვირდეთ ასე ვთქვათ ტენდენციას, რომლის მიხედვითაც 2012 წელს მსოფლიოს ეკონომიკა დაახლოებით გაიზარდა 3.5%-ით და 2013 წელს 3.4%. ანუ დიდი ცვლილება ამ შემთხვევაში არ ყოფილა მსოფლიო ეკონომიკის ზრდის მიხედვით, თუმცა საქართველოში იმ გარემოებით, რომ 6.4%-ით გაიზარდა ასე ვთქვათ 2012 წელს ეკონომიკა, 2013 წელს ეს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი ჩამოვიდა 3.4%-ზე და ნამდვილად ვერ ვიტყვით მაშინ რომ ეს იყო რაიმე სოფლიოში განვითარებული ეკონომიკური კრიზისით გამოწვეული, უბრალოდ ფაქტ-ჩეკმა დაასკვნა, რომ და ეს არაერთი, ასე ვთქვათ, მოსაზრებით და ფაქტით დასტურდება, რომ ეს იყო პირველ ორ წელში, ანუ 2013 და 2014 წელს, უფრო ძირითადად ახალი მთავრობის გადაწყვეტილებების შედეგები, გარკვეულწილად შეიძლება ამ მხრივ ახსენოთ სხვადასხვა შეჩერებული პროექტებიც, რომლებიც არ განვითარდა. ეხლა ლაზიკას დავარქმევ ჩვენ თუ ანაკლიას, ფაქტობრივად ისე გამოვიდა სხვათა შორის ეს თემაც გადამოწმებული გვაქვს ჩვენ. ისე გამოვიდა რომ ერთ პროექტზე იყო საუბარი და ერთ
ასე ვთქვათ, მშენებლობაზე იყო საუბარი, რომელიც იმ დროისთვის გაჩერდა და შემდგომ აღარ განვითარდა. ასევე რაც ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები იყო ხშირად ეკონომიკის მიმართულებით, რაც ჩამოუყალიბებელი პოზიცია. დიახ, აი პოზიციების ჩამოყალიბებაც შეიძლება ესე ითქვას, რომ აი ინვესტორებისთვის შესაძლოა ეს ყოფილიყო ერთგვარი საფრთხის შემცველი, არ იცოდნენ ზუსტად რა პოლიტიკა ექნებოდა მთავრობას. აგრეთვე დავასახელებდი კიდევ, რომ ჩვენ სავიზო რეჟიმი შემოვიღეთ სხვადასხვა ქვეყნებთან, მაგათ ირანთან, ერაყთან, ჩინეთთან და ასე შემდეგ. ამანაც შესაძლოა გამოიწვიოს. რომელიც შემდეგ მოხსენით, აქვე კი, რომელიც შემდეგ მოხსენით, კი. რითიც პრაქტიკულად თავრობამ აღიარა, რომ ეს შეცდომა იყო ეს გადაწყვეტილება და დიახ, და აი მსგავსი გადაწყვეტილებების ბრალი უფრო იყო ჩვენი აზრით ეს პირველი 2 წელი, თუმცა შემდეგ, რაზეც არის საუბარი, რომ თქვათ რეგიონში იყო კრიზისი, კი აი ეს ნაწილი პრინციპში პირდაპირ ამ განცხადებებში არ არის, მაგრამ ეს ნაწილიც გაქვთ თქვენ გაშიფრული, ასე ვთქვათ და შემდგომ რა მოხდა? ანუ როგორც მე კი ვხედავ და ვიცით, მაგრამ რეგიონში ამ შემთხვევაში რაღაც ფაქტორები მართლა იყო გამოწვევი და ამ ნაწილს რო ორი სიტყვით გავამახვილოთ ყურადღება, ანუ 2013-15 წლებზე არის უკვე საუბარი, რაც იდეაში ცდება ამ განცხადებების მიღმა არის, მაგრამ მაინც ხო, სრული სურათისთვის რა თქმა უნდა, ჩვენ ამასაც მივაქცეთ ყურადღება, რომ უკვე 2014 წელს, როცა უკრაინაში დაიწყო კრიზისი და უკრაინა ფაქტობრივად საომარ მდგომარეობაშია დღემდეც და შემდეგ უკვე რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები ბუნებრივია, ჩვენს გვაქვს სავაჭრო პარტნიორობა და ასე შემდეგ ამ ქვეყნებთან და ამან რა თქმა უნდა გავლენა იქონია რეგიონში მიმდინარე, ასე ვთქვათ, რთულმა ვითარებამ გავლენა იქონია ჩვენს ეკონომიკაზეც. შემდეგ ვიცით, რომ პრობლემები ასე ვთქვათ, საკმაოდ ბევრი იყო, იგივე ლარის კურსის გაუფასურებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეულ მასაგარეო ფაქტორებმა ნამდვილად იმოქმედა. თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, რაც შეეხება ირაკლი აბესაძის განცხადებასთან მივედით, ასე ვთქვათ, თემატურად, ძირითადად იყო სიმართლე, თუმცა ერთ საკითხში შეცდა, ასე ვთქვათ, ბატონი ირაკლი, იმასთან დაკავშირებით, რომ 2012 მან აღნიშნა, რომ 2012 წლის შემდეგ 4%-იანი 3%-იანი ზრდის იქეთ, ანუ ეკონომიკა ვერ გადაცდა, ასე ვთქვათ, 3%-იან ზღვარს. თუმცა 2014 წლის შემთხვევაში არ იყო ეს მონაცემი მართალი, იმიტომ რომ 2014 წელს რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა იყო 4.6%, თუ სწორად მახსოვს. და შესაბამისად ამ კონტექსტი იყო სიმართლე ძირითადად, იმიტომ რომ რაც მან თქვა, რომ ეს არ უნდა შემცირებულიყო ასე უცებ ეკონომიკა და ეს არ იყო გამოწვეული დაუშვათ სოფლიო კრიზისის 2013-14 წლების პერიოდში, თუმცა მან ასე ვთქვათ ერთი რიცხვი, ასე ვთქვათ, შეცდომით დაასახელა და შესაბამისად რო შევაჯამოთ პრინციპში ბექანაცლუშვილის ნაწილში, ბექანაცლუშვილს დაეწერა მცდარი და ამ შემთხვევაშიც როგორც პოლიტიკოსებს შევიათ აქაც იყო ციფრებს შორის ტექნიკური თუ განზრახ შეცდომა და წამატებული ქონდა და ირაკლი აბესაძის შემთხვევაში ფაქტ-ჩეკმა მიიჩნია, რომ მისი განცხადება იყო მეტწილად მცდარი, რაც ასევე იგივე მეტწილად სიმართლე ბოდიში ირაკლი აბესაძეს, რაც ასევე იგივე მიზეზით კი, უბრალოდ განსხვავება ის იყო, რომ გარდა ტექნიკურისა ბატონი ბექანაცვლიშვილის შემთხვევაში იყო ის არამართებული შედარებები შინაარსობრივიც, რაც შეგვიძლია აღვნიშნოთ, იმიტომ რომ ცალსახად თითქოს უკავშირდებოდა ეს მხოლოდ მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებს და თუ მაგასაც ასე ვთქვათ კიდევ ერთხელ გადავხედავთ, წეგან როგორც აღვნიშნეთ, მსოფლიოს ეკონომიკა იზრდებოდა, დიახ, საკმაოდ კარგი ტემპებით იმ პერიოდში, რომელიც მან დაასახელა, თუმცა საქართველოს ეკონომიკა ყოველთვის ჭარბობდა იმ პერიოდში ამ ზრდას 1.8-ჯერ ჭარბობდა აი ამ კონკრეტულ პერიოდში. შემდეგ იყო ხა 2008 წლის ომი, რუსეთ-საქართველოს ომი და შემდეგ უკვე მსოფლიო კრიზისი მოყვა ამას და მსოფლიოშიც ბუნებრივია შემცირდა ეკონომიკის ზრდის ტემპი და ჩვენთანაც რა თქმა უნდა ამ წლებს უბრალოდ არ შევეხეთ, ეს იმდენად ცალსახა ფაქტია, რომ მაგაზე კამათიც არ ყის, რა თქმა უნდა. ფაქტი ორი შემთხვევაში სრულად გავანალიზეთ და არც ერთი არ აღმოჩნდა ან სრულად მცდარი, ან სრულად მართალი, თუმცა უმეტესწილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ირაკლი აბესაძის ნათქვამი უმეტესწილად მართალია, ხოლო ბექანაცვლიშვილის უმეტესწილად მცდარი. დიდი მადლობა ზაზა და მადლობა შენ სტუმარს იმისთვის, რომ მას საინტერესოდ მიმოვიხილოთ ეს თემა. ახლა დრო არის, რომ კიდევ ერთი საინტერესო ამბავი გაგვესწროთ ჩვენთან. დღის რიცხვი უნდა მოვისმინოთ მისგან, რა არის დღევანდელი დღის რიცხვი და რა თემას უკავშირდება ის.
ეს რიცხვი არის 4003 გუშინ წინ რეაქციის ეთერში ხელისუფლების წარმომადგენელმა გიგა ბუკიამ განაცხადა, რომ ახალი ხელისუფლების პირობებში ნარკოპოლიტიკის მიმართულებით უკეთესი სიტუაცია ვიდრე წინა ხელისუფლების დროს. ეს რა თქმა უნდა არის მტკნარი ტყუილი და ამის ჩვენება რიცხვებში შეიძლება საქართველოს უზენაესი სასამართლოს მონაცემების მიხედვით 2014 წელს 4003 ადამიანი იყო მსჯავრდებული ნარკოტიკული საშუალების მოხმარებისთვის, 2012 წელს მოხმარებისთვის მსჯავრდებულთა რაოდენობა სულ 861 პირი შეადგინა. ანუ უკვე 2014 წლის მონაცემები დაახლოებით 4-ჯერ აღემატებოდა 2012 წლის მონაცემებს. მეცაც გეტყვით, ევროსაბჭოს 2015 წლის ანგარიშის თანახმად თითქმის 3 პატიმარში 1 ნარკოდანაშაულის გამოზის საქართველოს ციხეებში. მოხმარებლის ციხეში ჩასმა მხოლოდ ერთი ტრაგედია, მეორეა წლების ოდენობა ჩვენს კანონმდებლობაში არ არის გაწერილი ამა თუ იმ ნარკოტიკის დოზირება, ანუ ნარკოტიკული საშუალების თუნდაც ერთი დოზის აღმოჩენა შეიძლება გახდეს იმის საბაბი, რომ ადამიანი 8-დან 20 წლამდე ან უადოდ წავიდეს ციხეში. 0.1/100,000 გრამის ფლობელი ქლაბერი სახელმწიფოს თვალში უფრო დიდი დამნაშავეა, ვიდრე ყაჩაღი, სექსუალური მოძალადე, ბავშვის მკვლელი და რამდენიმე გვამაკიდებული რეციდივისტი. განსაცვიფრებელია კანონმდებელთა გაფხორილი განცხადებები საზოგადოებრივ მორალზე, როცა გვაქვს кейსი, რომ ადამიანს, რომელსაც ქორწილის წინადღეს ერთი ცალი, ეგრეთ წოდებული LSD აღმოუჩინეს ჯიბეში, რამდენიმე წლის წინ დღემდე ციხეში ზის და ჯამში დაახლოებით 10 წელი იჯდება ნარებზე. ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები ამას უწოდებენ მორალსა და სამართალს და აი ასეთი კანონშემოქმედებით საკუთარი თავი მაღალზნეობრივ ადამიანებად მიაჩნიათ. მაგრამ მორალური განზომილების გარდა ამ დრაკონულ ნარკოპოლიტიკას მტკივნეული ეკონომიკური განზომილებაც აქვს. მილიონობით ლარი, რომელიც პატიმრების შენახვაში იხარჯება, უბრალოდ წყალში იღრება. რატომ არის ეს წყალს გატანებული ფული? იმიტომ, რომ ერთი პატიმრის შენახვა სახელმწიფოს დაახლოებით 31 ლარი და 28 თეთრი უჯდება დღეში. ჩანაცვლების პროგრამის ვაუჩერი კი 9-ჯერ ნაკლები დღეში 3.5 ლარი დაუჯდებოდა. რაც მთავარი ამ კურნალობას რამე შედეგი მაინც ექნებოდა განსხვავებით ციხისგან. ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის 2008 წლის ანგარიშით ნარკოტიკების უკანონო მოხმარებისთვის მსჯავრდებულ პირთა 99%-მა სასჯელის მოხდის შემდეგ მაშინვე განაახლა ნარკოტიკის უკანონო მიღება და დანარჩენი 11% კი ერთ წელიწადში მიუბრუნდა მოხმარებას. ანუ ერთ წელიწადში ყველა დასჯილი მიუბრუნდა მოხმარებას. და მარტო ციხეშიც არ არის საქმე. ძალიან ძვირად ვიჯდება ისიც, რომ პოლიცია შარდის ჩამბარებულ პუნქტად იქცა. სახელმწიფო წელიწადში 15 მილიონზე მეტ ლარს ხარჯავს ნარკოტესტირების მიზნით, მხოლოდ და მხოლოდ შარდის ანალიზში. წელიწადში სახელმწიფო დაახლოებით 2 ტონა შარდს იბარებს მოქალაქეებისგან, ანუ 6000 ლარს 1 ლიტრ შარდში ვიხდით, როცა ერთი სტუდენტის 100%-იანი გრანტი სახელმწიფოს 2250 ლარი უჯდება, ერთი პენსიონერი კი 1920 ლარი. ბიბლიოთეკების შენახვაში წელიწადში 8 მილიონ ლარს ხარჯავთ, შარდის ჩაბარებაში კი 15 მილიონ ლარს ვიხდით, როგორც სამართლიანად შენიშნა ზურა ჯაფარიძემ. ეს უკვე წყალს კი არა, შარდს გატანებული ფულია, თანაც სუფთა შარდს. ამას შინაგან საქმეთა სამინისტროც კი აღიარებს. ამ უწყების 2016 წლის მონაცემებით წლის პირველ ნახევარში ნარკოტესტირებაზე გადაყვანილ პირთა მხოლოდ 27%-ს დაუდგინდა ნარკოტიკის მოხმარება, დანარჩენი შარდის სუფთა იყო. ამ წუწაობას რამენაირი შედეგი რომ მოქონდეს, კიდევ ოდნავ მაინც გასაგები იქნებოდა სახელმწიფოს ლოგიკა. მაგრამ რიცხვები აქაც საპირისპიროზე მეტყველებენ მკაცრი ნარკოპოლიტიკის მიუხედავად ნარკოტიკების ინექციურ მომხმარებელთა რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. ზიანის შემცირების ქსელის მონაცემებით ნარკოტიკების ინექციურ მომხმარებელთა რაოდენობა 2010 წელს 40000 იყო, 2012 წელს 45000, 2014 წელს კი 49700, თითქმის 50000. მოუგწონს თუ არა, შედეგი მარტო ლიბერალიზაციას მოაქვს და ამას ამტკიცებს უამრავი ავტორიტეტული კვლევა და
ემპირიული მაგალითი, მაგალითად პორტუგალია, ჩვენნაირად ღვინის მოყვარული, დასავლეთ ევროპის დანარჩენ ქვეყნებთან შედარებით ღარიბი ქვეყანა, რომელიც 2000-იანი წლების დასაწყისში ნარკოდამოკიდებული მოსახლეობით ევროპაში ლიდერებში იყო. პორტუგალია ზედოზირების შედეგად სიკვდილიანობით პირველ ადგილზე იყო და პორტუგალიის ხელისუფლება წლების განმავლობაში ჩვენნაირი მეთოდებით ებრძოდა ნარკომოხმარებას, მაგრამ ჩვენი პოლიტიკოსებისგან განსხვავებით ლოგიკის ნატამალი აღმოაჩნდათ და როცა მიხვდნენ რომ ამ გზით ვერას გახდებოდნენ, რადიკალურად შეცვალეს ნარკოპოლიტიკა. და მას შემდეგ რაც პორტუგალიამ ყველა ნარკოტიკი დეკრიმინალიზებული გახადა, მომხმარებელთა რაოდენობა მეტაპობრივად და დრამატულად იკლოთ 15 წლის წინანდელ მდგომარეობასთან შედარებით. ნარკოპოლიტიკისა და ნარკოტიკების მოხმარების მონიტორინგის ევროპული ცენტრის ინფორმაციით, დღეს ზედოზირებით სიკვდილიანობის კუთხით პორტუგალია ბოლოდან მეორე ადგილზეა, როცა პირველზე იყო. და მხოლოდ რუმინეთს ჩამორჩება. დღეს ნიდერლანდებსა და პორტუგალიაში მილიონ ადამიანზე საშუალოდ 6 ზედოზირებით გარდაცვლილი ფიქსირდება. საქართველოში კი 60, 10ჯერ მეტი და ესეც ოფიციალური მონაცემებით. ბევრი ოჯახი უბრალოდ მალავს გარდაცვალების მიზეზს, რეალური სტატისტიკა კი გაცილებით შემზარავია. ყველა ამ ადამიანის სიკვდილი და დანგრეული ცხოვრება, ჩემი მოგრძალებული აზრით, თქვენს ნამუსზეა პატივცემულო, მაღალზნეობრივო, ფიზიკურად და სულიერად ჯანსაღო პოლიტიკოსებო. დეიჭვი მაქვს ამ აზრში, მე მარტო არ ვარ. ხო და კეთილი ინებეთ და შეცვალეთ ეს კანონი, სანამ თქვენ შეგცვლით, როგორც 2012 წელს შევცვალეთ ერთი მოძალადე ხელისუფლება, რომელიც როგორც აღმოჩნდა, გაცილებით მოწყალე იყო საპატიმროში გამწესებული ადამიანების მესამედის მიმართ, ვიდრე ახლა თქვენ ხართ. 4003. ეს იყო შოთათი ღმელაშვილი, მისი მორიგი ლექცია თემაზე და მისი დღის რიცხვი დღევანდელი. ჩვენ ამით საქმიანი დილა დავასრულეთ და გემშვიდობებით ხვალამდე, ხვალ ზუსტად 8 საათზე ხვდებით ერთმანეთს ტელეპირველზე.